Poiché salmo bit, c'è un conto che schismat tan, staro vertan, come staus taus, zil martma di debel sotto debs, sinarsi am saurisa, e poi scende girom, iseni matis auleva, iseni amo pedrom, ადამიანი, რომელიც აი ესე ხვდელი როდესაც ნათლავს დასმით, ანუ წავს როდესაც სამგზის დაასხავს ხალს ადამიანს, როდესაც ჩაატარებს ნათლობას, იგი ფაქტობრივად მოუნათლავია მაინც. ჩვენ ამასთან დაკავშირებით რჯულის კანონიდან გამომდინარე ის არგუმენტები ყველაფერი უთხარი წარუდგინეთ. მაგრამ სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ის თავის აზრზე მაინც, ასე ვთქვათ, რჩებოდა, დარჩა კიდევაც და აი ამ ჩანაწერის შემოგთავაზა. გავცემ თამაზ პასუხს. რა რიგი მეორე საკითხი? ბავშვის პასუხი მესამე საკითხი გავცემ. თქვენ მხრიდან ილაპარაკოთ ერთ მაგაცმა. ჩემგან ილაპარაკოთ ერთი მეილაპარაკოთ მე. თუ რომელიმე თქვენგანს მოუნდება რამის თქმა, თქვენ მიცემთ უფლება და ის პასუხი. თუ ჩვენ ვხედავ რომელიც მოუნდება რამის თქმა, მე მიცემ უფლება და ის უნდა პასუხი. ოღონდ ერთ რამეს გიორგი მე ამის ნახვამდე 5 საათამდე შემიძლია აფეთქო. მე თვითონ ისედაც ეხლა რომელიც საათია და 3 საათი, იმიტომ რომ მე გასაცილებლად ვუწი. არა, მე თვითონ არც იქნება ეხლა მაქსიმალურ შეიძლება და მოკლედ დროში. გესმით, აბა დასვით თქვენი კითხვები პირველი რა არის? ხო, ანუ ჩამოყალიბდა ისეთი კითხვა არის პირველი. რამდენი საპატო იყო? და სამდოლობა არის თუ არა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ეკლესია. მეორე კითხვა რა არის? მეორე კითხვა, ნუ ეს ამოწურო ჯერ ვისაუბრეთ. ჯერ დასვით მეორე კითხვა რა არის? მეორე არის ნათლობა. ნათლობა. ანუ საპატრიარქო, აქ არ არის გეოპირების საპატრიარქო და საერთოდ ანუ ეს თემა ახორციელებს თუ რამდენად ახორციელებს მართლმადიდებელი ხალხის ნათლობას. მესამე კითხვა რა არის? და მესამე ეკუმენიზმის ერესი. ეკუმენიზმის ერესი პირველი უნდა ყოფილიყო. ჩვენ მოგვიყვება. თავი ეს მაინტერესებს. ეხლა ეს ყველა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ამიტომ ჯობია დავიწყოთ ცალცად. მე ვფიქრობ პირველი იქნება საკითხი ნათლობა როგორ მოხდის. ხო ესა პირველი არის? კარჩე შესასვლელ ეკლესიაში აქ უნდა დავიწყოთ და მე რამის მიხედვით დავიწყოთ ცალკას ჭეშმარიტი ეკლესია თუ არა ჭეშმარიტი. თქვენი თქვენ ჩამოაყალიბოთ აი რა გაქვთ სათქმელი და დასაძრახი პრეტენზია ეკლესიის რა გაქვს აი ეკლესია რას არ აკეთებს აი ჩამოაყალიბეთ მე მოგისმენთ და მე ჩვენ ვაცენ პასუხს ხომ თქვენ მოგისმენთ ძალიან კარგი და მოგისმენთ ანუ ესეთი მტკინეული თემაა ეს ნუ საპატეო არ ნაცლავს სწორად ადამიანს თავის წესს და კონკრეტულად ამ რას გულწევს ანუ ნათლავს დამახინჯებული ფონდი ფონდი როგორ დასმით კათოლიკურით ანუ თქვენ ვთქვით რომ დასხმა ნათლობა არის არის და დამთ ვის საწიგნი საწოთ სათოვი რა არის? მოციქულთა კანონი, თავის კანონები. ხო, მოციქულთა კანონი. ისე გამოშვება. ჰა? ისე გამოშვება. საპატრიარქო გამოშვება. კი. ისე განმარტებები, დაწაკითხეთ ის. ნიკოდიმელაში არის? ნიკოდიმო ყოს არის და ზონა და ბოლსა განმარტება. სამწუხაროდ. ნახოთ, რასაც ხომ მოციქულთა 53 კანონი და არის თუ არა. დასხმითი ნათლობა მართლმადიდებელი და როგორ უნდა იყოს სინამდვილეში მართლმადიდებელი ნათლობა. 53 კანონში კითხულობ, თუ რომელიმე ეპისკოპოსმა ან მღვდელმა შეასრულოს არა სამგზის შთაფლა ერთი საიდუმლო მოქმედებისა, არამედ ერთგზის და ეს უფლისიგილთან მიერთებით აღასრულოს, განიკუთვნოს, რამე თუ არ უთხოვს უფორჩი მისი წილის მიმართ, ნათელ ცემით არამე წარმედი და მოიმუტებეთ ყოველ წარმედი ნათელ ცემით მათ სახელით და მამის არეკეთების საიტასულისაც მისაით ამე. ახლა მოკლე ამ ამ განმარტებით ეს კანონი ადგენს ნათლის ღირსების გამარტება. ნიკოდიმელაშს.
بینه کنه کدوم روش ایت که بوزی بودی چیفره بودی همه دیگه سیده بودی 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 نه کنون کنون تو بیست بودی ایسا کامس نی کدوم بیلاش اتن خود بودی کی بیتا خود بودی کنون کس آتوری کنون زیانوش کنون کس آتوری کی کی کاری بود چون تو سرا سپاده کس سرا دی چون تو سرا روگارس نی کدوم از میلاش سیده بی اوگر تیدانی کی؟ که نگاه کامنت زدم وقت دیدم. کی؟ آنون مگه تو خواه؟ آنون. از کامنت زیاد نیست نه دوست داری چطوری بسیم مسلمانات لوا پیش مسلمانات. دو دکار کوی تو اتروک. از کامنتی زیاد نیست نه دوست داری چطوری بسیم مسلمانات لوا پیش فاشی ساموش تاپلی. اما تن ساسول رو پیری رو میل نیست نه تو باس امسا کیتار چطوری بس خارج خیلی کانی کوته با. هم کامنتی میگه بیس میزی گفت کریستیان رو بیس پیرو گری و چیز پداس پام خالد مسکن چوری سو. عصر بولیست سکته بیس مگه تو با رو میل بیشم کنشی. کانی تازه دا آنومیان نل تا ایمومیان نل تا سکی باد چند او خاله داده است و من می‌وارم سوپر تربیس کاموشی سری سر نمی‌وسه ساده است ام تا وی این سیت کار است پول نه باشوس من گفتم خدا آنگاه تربیت بیوری است آره بیو تاور تایی کت خه بیوری رو ویش من بلند تایی کت خه آره تمند سامه بی سخیل دارم تو خلوت کریست سیکدی سخیلی دا مسنات لپیس فارشی آره سامه بی دارم تو ایردیش تفلا دنن آنو دارم خجول شکل کنم وچی کوتاه است کانونی جول دست رو نامدیلی ناتلیس رو بارم میز موسنا تلیپیس رو اوبله با ساده لب سکله سیست سه ولی گاهتیس میده چهار دست کانونی داده سه بولی تیسی میده سامه بیشتر تفاشی میسی سانگزیس شتابلی از گانته سه بام موسنا تلیس سانگزیس شتابلیس شهسخت اپودنی ما گادم موسی ماست رومیل تاوی داده بامس اکلیسیس پیروی درویدان می ایره تو رکورد سامس باسیلی دی آمده نیتاری اپولی کرد میمارد نیتاری تاوی سه بودشی ساده سه که سولیت میشه سه ساوبرس این گانته سه باکل سه اسکولا ساو کنی سپارتی که کامرت لگولی نه تیز لگولی سه شتافلوس نه تولد تیز گذاشت میگه گانو پنده با گذاشتی ساری گذاشتی ثاری ساکر زالولی کار دارم میشه آواز تو پوپو بیشتر خوبه بیشتر آواز تو پوپو بیشتر آیا استاد از این دیگه تخلق خو کار دارم میشه آواز تو بیشتر خوبه بیشتر چون لگولی بیشتر خوبه بیشتر خودت شتافلی تو داره اتفاقی گذاشت میگه اخسر لگولی روم داشیم پیت آره باید کار گذاشتی دیگه تیم تو رو سیت خوبی از چپ لگو کار دارم گذاشتی ای اکنون گذاشتی تاری ساکر داولی گارد آبادم کپو بیست شنبه خوبه بیست اکلیسیا این دیناتم کاترات آدم نداد تولگوس روم ناتلیس رو با چوله بروی شنبه خوبه بیش خودت شتابی تا دارد از دستمیت اخسر لبولی او روم داش شیمپیر تا میگه باست که کدزال و داروم لبیس رو رایمه کامون اکلیسی شنبه خوبه بیست گام و شتابیت آر موی نات نه نوکساریس میتونه تکان تو سوا وقت مدت به لیکلیسی آر وارکوس ناتلیس رو با سرمه لیکلیس کداست کمی تاکس رو برات گناه میشه که دو آر ندگرده با اتی تو خور سعی دوم روز دلم مگر ام اوشش ماسک خورد دم خورد کامون لیکلیسی شنبه خوبه بشه موسی کوتاه روز دم شده کانونیس کان مرت باشه چون بخیل تروم زوگیر تیستوری ولی میزه زه بیشتر دقت میچودیم تا میتونم به ساکونش بردن دارو شو لیکلیسی بشه تادگی نیلیو رومال کاتولیک بیز گذا ناتولا رود تا تیم وقت مدت به لیکلیسی شی گام دیده ام دادگی نیلیو رومای کاتولیکه بیشتر گذاشت میکی اونن مناطقلو بی داره آلشش تابلی بیزگاموت ماتی ناتلو با چواله دولا تیتله بوده دا ماشا ساده من خال باتو مرشد تو ازت کنی کیتا دکم ممیس لبوقیس میتره گذاشت دکم ممیس کیم نکودی مسمی نشی ام پیدا پری زخیسوم تا ویدارو داوی صورتش تامزش تابلی داره ایت دارو اگل باره که امروز اونن سکت بی اونو میانه لبست رومای میت ایت خش تابلی چه سمت جاتور تابلی سمت جن امیت اوپلاوت چه ناتلیس غربی دروس، ناتلیس غربی سیم بازیار کریست سپلا. فردیست از آدمیانی سانتلا و تمزده با رگورت کریست چوار زکاس کرده و تمزده با اسید کس مسلات میکاتی پخشی شویل. آتشی اقوارتی. آن رگورت کریست یک چوار میسیم، اسید کمر رگورت کس کاتی. سام چه دیمی توش تادیس کاتی سپلاشی. رگورت کریست مکل ده سام میتخیه با میتاشیس دا مسامت کسات کم. سام چه گامی تو میتلی با سخیت مامیسات آمین درخه. تازی سات آمین می‌ورد، تاسونی سات می‌سات آمین می‌سان. تا پیدا پیشی رو می‌سازیم. من اتلو شیطونه بولی کشته. ایونو میانه بی، ایزاتری. این اتلو با ساخته تمامی سات تازی سات تاسونی سات می‌ساده. ایرکش تاپلوگه دی ایزاتن آمین. آیاس مخلوط ات پیروی ناتلیات کوی زایگی. خت مغازه ساو برو. ایونو میانه بی سن اتلو بینو. دا ایونو میانه بی اون خالقی رو نه بیزات کریستس قمرتو بازم. کریستس قمرتو باز دوار کرد. دا خلو بی تو بس. ایستی آرستوری سرکنون بیشتر خیلی کنده ناتلو بات سرستوری کنده. آمیتو ما سکلیسیا گفت فلوس ویسی آر مناتلو تیمی تو ایسو مارتو کریست سیک بیلیاره ده. سامپل ناتلو کی ده؟ امباز ده ساموسولی کاتسی. دیم زگاب سگام کودرهتی آغدگار کاسوس خلبول ایسو کریستس. آمیتو ما سوند مناتلو سامچرو ده آوتسلو تسه موی ناتلو سکاتسی. چون ما سویت خالی. ایسه ناتلو بین ساکرتولوشی رولوژیام ده سانم دیونا دایت خبودام.
Irdak Julius Kanoshi, Kartul Ecclesiash, the Hoyokan, Es Nicodemus Milashis, the Ecclesiast Aromat Venegi, Anchoemi et Mindanier, Quentuses, Tolibulus Polybiliar, Turchet Tolibulus, Nicodemus Milashis, Moinata, official the Vatkangamoy of the Ecclesiast, mentioned the Salvation Nicodemus Magra, Akira Teboda, Indelat Natlobashi Mashis Holbaki Alpo, Natlobashi Oila Stapriti Natlebodem, or Murmansitus Natlobin Babs. Ყველა ეკლესიაში მე 40 დღეს ინათლებოდა კაცი და პირდაპირ წერია ჯულის კანონში რომ მე 40 დღეს მონათლებ, მაგრამ თუ სასიკვდილოდ იყოს მოწერული, მე 8 დღეს მონათლებ, ანუ მეხსევლად ნათლებს. ამიტომ ამისთვის პატარა ემბაზები იყო. ესეთი ემბაზი ამის მაგალითი არის. სვეტის ხოლში ქვის გარემოთლი ემბაზი არის, სადაც იქ შტაფლით ნათლობდნენ. ქვატახევშია პატარა ემბაზი. უამრავ ეკლესიებში არის ქვის ემბაზები, რომელიც შემოჭა კომუნისტებს გადაოცა, სადაც ბავშვი დაიბადებოდა, თუ 40 დღეს არავინ არ გადააცილებდა. Გამორიცხული იყო რომ ეს გადაეცილებინა. არ არსებობდა ესეთი რამე. მას შემდეგ რაც შემოვიდნენ კომუნისტები, დაიწყეს დევნა, ხოცვა, მარტო საბჭოთა კავშირში 500 ეპისკოპოსი მოკლეს, 50000 მღვდელი დახვდეს. 500 ეპისკოპოსი წარმოიდგინე. საქართველოს სინოდში 50 ჯერ საქართველოს სინოდი დახვდეს, პირწმინდა დახვდეს. 50000 მღვდელი დახვდეს. 2 მილიონი კაცი რელიგიის გამო მოკლეს. პირჯვარს რო იწერდა ამიტომ მოკლეს ხალხი. ამიტომ ხალხი დაშინდა, ეკლესიები დახურეს, გაანადგურეს, მოსპეს, რაჭაში ხალხი საერთოდ აღარ ინატრებოდა. მღვდლები აღარ. ამიტომ 40 დღეს ვეღარ ნათლავდნენ ხალხი და ნათლავდნენ ამის შემდგომ პერიოდში. ანუ იყო დევნა სერიოზული. მე როდესაც მომნათლეს, ჩემი ნათლი იყო დიდი თანამდებობის პირი ადამიანი. საკმაოდ დიდი თანამდებობა ეჭირა. იყო დაეჭების მეგობარი და როდესაც წამოყვევი ამათქო მე ვერ წამოყვებით რა. გარე დავდგე ვერ შემოვალ შიგნით, იმიტომ რომ ეშინოთ. სამსახურის დაკარგვის. და ისე მომნათლეს. ეხლა ნახე რა წერია. წავიკითხო ბოლოს ის პირველი გასაგები. აი დედას წავიკითხო რა წერია ნიკოდემოს მე. თუ ქართულად იგივე წერია დააფუროთ, მაგრამ. Церковь строилась и делалась за тем, чтобы крещённые в обычных случаях совершали только через погружение. Холод штаблицу надо только кацу. Они через обливание, а рада смазал. Так что воспрещало даже принимать клир лиц некрещенных. Если его гудели вергах не было, так ачи, то есть я их когда унатули. Иски я рву, если натулба, натулба арику. Если натулба, натулба, маграм, если мы унатули, как ачи, гудели вергах не было. Так и чем твой бинатур, вот это я. Вследствие каких-либо исключительных обстоятельств, с гамонаклисио, через погружение. Впрочем, кому наклеси его АРС, а он копируется одним из них штабла, то мы говорим, кому наклеси, где он раз мы гитхар. Чем и натлия, эклеси же вершим увида. Та нам дома бишь, да как бы сешинут. А мы то мы мол натлес, та узи даст хмит. Мы ром шуду бьяну бедрос, мы натлес, мы его дели, я бы нахер. Впрочем, православная церковь не отрицает крещение аруархопс, совершенное через обливание. Это Никодимос Милаши. Он гацили видов цели, редакции видов картуля, дедами. Это знаете? Через обливание. А церковь Чебального, Марко Бального. Нахер его церия? Мананда церия. Вследствие каких-либо исключительных обстоятельств. Исключительно не только больной. Свада сва исключительный. Это те древна. Ერთი თუთი მომის მე ჩემზე გელაპარაკები და მე ახლა რას მოგეტებ ნახეთ რამ ხელენ ბაზი მაგ და როგორ ნახეთ ეს ნახეთ და მე ნახეთ ხო ნახეთ ხო მე რაც მოვდები რა სუ შტაბლით უნდა ეგა მომისია სხვა რამის ვიცად პროჩე პრავოსლავნა ცერკა ნე ატრიცა ეს ქრისტიანი არო ნიკოდემოს მილაში არა ჩემი არა არო არ ყოფს მართლმადებელი ეკლესია დასხმით ნათლობას როდესაც განსაკუთრებული შემთხვევა ამოწყობა ანუ ეს ლაპარაკები დევნაზე და როცა ავთარი კაც სარეცელსა მიჭეჭული დევნა როცა ქრისტიანობის. სამიშოსებს ამცეს. მაგრამ თვითონ გიწესებს ამცეს და ამიტომ არ ვარტოს. თუ გეუბნება რომ ავადროა მაშინ შეიძლება შტაბის გარაშე. თვითონ გეუბნება ჯულისკან. ეხა მე გეუბნება ჩვენ რა შევაკეთე იყოს. ნახე. Совершённое через обливание. Так как эти нишони уничтожена сила таинства. Амитю თავზე რომ დაასხალო ნაგრესების საიდუმლოს მადლიო და ძალაო არ არის განკარგულიო. Но допускает его только в исключительных случаях. Гамонаклеси შემთხვევაში. Да гамонаклеси არის ამოტყობა,
აგმარტო ავტობაზე აწერია ისკრუჩის წილნიე და არის დევნა ქრისტიანების როცა ხალხს აღიარებს ხვენია ქრისტეს ეშინი აღიარებს 500 ეპისკოპოსია დაყრდილი და ვთლებია და პირჯვლის წერის ეშინოდათ ეხლა მეორე ანუ ნახეთ რაზეა საკუთ ჩვენ ლაპარაკობთ რომ თავზე დასვა ნათლობა არ თუ არა თავზე დასვა ნათლობა პირდაპირ ნი ატრიცაი ეხა მეორე, მანოთელი წუთი ბუდიში მომგენაცვალე. ეხა ნახეთ ლაოდიკინის კრების 12 კანონი. ხო. მოდი ერთ წუთი ამას უკვე ვერ მითხეთ რა. ეხა 12 კანონი რომელიც მინიშნებული იყო ვლადიმერ ხო ბეისახი. მომიჯნე ჩემო გაკმო. იქ მინიშნებული ლაოდიკინის კრების 12 კანონი. ნევდა ნეოკესარი ხო. ეხა გაწერია. არ შეგდო ბალეზე ადი კარპოზე ვიტორას ნიშნავს აი. ნამდე თუ რომელიმე მოინათლებას ნეულების დროს მისი მოგდლად კურთხევა შეუძლებელია რადგან მისი რწმენა მოდის არა ნეფსითი არჩევანიდან არამედ გაჭირვებიდან ოღონდ თუ მონათლის შემდეგ გამოიჩენს რწმენას და სათუნება და გაგრძელდება სამდელო კაც გაჭირდება გაძნელდება სამდელო კაცის პოვნა ასეთ შემთხვევაში იყოს ასე ესე იგი იკურთხოს იგი მღვდლა. ანუ პირდაპირ წერი. და ხა ამას გამარტება სამიქო ეს რას ნიშნავს? ეს ჯულის კანონია. ანუ ჯულის კანონში პირდაპირ წერია რომ წესი ნათლობის და ჩვენ ესე ვიძახეთ არის თავება. ჩვენ სულ ესე ვინათლებოთ. კიდევ ვიმეობ რევოლუციის შემდეგ როდესაც დაიწყო დევნა, ხოცვა მონასტრები საწყობებად აქციეს და აბანოებად აქციეს მონასტრები მეტი დევნა რა გინდა? ამიტომ ხალხი დაიწყო ეშინოდა და ჩუმად ინათლებოდა. ინათლებოდა თავზე დასხმით. ბავშვებში ვეღარ ინათლებოდი. ადრე თუ 40 დღე იყო ზღარი და მე 40 დღეს აუცილებლად უნდა მონათლებდიყო კაცი, მაგრამ პირდაპირ წერია კურთხევანში რომ მე 40 დღეს მონათლე კაციო და თუკიო დიდი დევნა იყო თუ თუკიო სნეულებად მოიწიოს სნეულება რა მე 8 დღეს ნათელეციო და თუკი ძამძიმეთ იყოს მეხსეულად ნათელეცი და მე თუ არა წარწდე სული მისიო. პირდაპირ წერის კურთხევანში ხოდა მე 40 დღეს ამიტომ 40 დღეს ამიტომ ვარ ნათლებდა რომ ეძებოდა ის ემბაზები რაც იყო ჩვენ ეკლესიებში ყველა პატარები იყო და იმაში ნათლავდნენ პირდაპირ თაყოფი პირდაპირ მეფის რუსეთი დროში გამოცემული დიდი ემბაზები მოგზაურებში ნათლებდა დაჭეჭეს ყველა ფედე საერთ თაფლით ნათლავდნენ ბავშვებს ხაშლამის ქვამზე დიდი ემბაზები იყო ყველა მიცით ეს ხო მოკშთაფლის გარეშე არავინ არ ნათლებდა ეს არის წესი მაგრამ თუ გამონაკლისი შემთხვევა იყო და გიწვი რომ გამონაკლისი მიჩნეულა ერთი ამონტყოფობა და მეორე დევნა Это он по помещам с нахрен отцеря. Я еще кто в болезни, просвещен крещением, да если еще раз гитхает, армонатло, тукио, разве токма ради после открывшиеся добродетели и веры, и ради скуда себя в людях достойно. Ори шем тхо, вроде как еще не было, и срое с натуром, а мы злопараки, а варят. Тасхмит монатули, монатули. მაგრამ აქ ლაპარაკია მეორე საფეხურზე ავიდეთ სულიერების. ეს კაცი ვლად ვაკურთხოთ თუ არა. მონათლოზე აღარ არის ლაპარაკი. კარგი, მეორე. ერთი წა არა, კარგი არა. რადგან დავწერ ბოლო დონეგაცე პას. ხო, მაგრამ მე სხვა ერთი მომენტებიც მინდოდა ამის დაგეგმაზე, სხვა გაჩინებები. მოგისმენ, ერთი დავთავრო რაღაცა რა. გისმენ. მაგით მოვედი რომ მოგისმინო. მაგრამ ახლა მეორეს გეუბნები, მე ხა ზუსტად წაიკითხავ რა წერია ნათლო ალიმას. ეს ბოდიშ ვიხდი რომ რუსულად კითხულობ იმიტომ რომ ქართულად არა არ არის და ახლა რასპრა ეტა და ეხა ნახეთ რაზე დაიწყო დევნა რატო არ შეიძლებოდა ამონტყოფის ამონტყოფაში მონოთმის ვლად კურთხება არ წავიკითხო ისე მოყვები რა წერია რომ ესეთი რამე წერია იყვნენო ადამიანებიო რომლებიც ვარინათლებოდნენო რადგანაც უნდათ თავისუფლად ეცხოვრათ რომ მოინათლებოდნენო რომ პასუხისმგებლობა დიდი იყო და აღარ უნდა ემრუშად, აღარ უნდა დროეთ, აღარ უნდა ელოთათ. ამიტომ ცდილობდა რომ ეს გადაედოთ ბოლო წუთამდე და სიცოცხლეში მონათრულიყვნენ. ესე დროს ადამიანი ავადრო გახდებოდა, სიკვდილისთვის და ადამიანი ავადრო გახდებოდა, ფიქრობდა ისე მონათრულიყო. როგორ ღვთისინაში მონათრული წამდგარიყო. ამიტომ ინათლებოდა ესეთი კაციო, აი ესეთი კაციო. ღვთადო არ აკურთხო. ის კი არ ვარ თავზე დასვით ნათლობა, ნათლობა არ არის. უბრალოდ ესე თუ მონათლავ თავზე დაასხავ ესეთი კაცი ვლად არ აკურთხო, იმიტომ რომ ეს კაციო დროს დარებაზე ფიქრობდა და არა სულის ხონებად, ეხლა იძულებოდ გახდა ეს. ამიტომ ესეთი სულის ხონე კაცი ვლად არ აკურთხო. ეხლა ნახოთ კიდე რა წერია. Распря это дашла, зашла так далеко,
что крещенные во время болезни не хотели даже признавать за истинными христианами крестьянами тартулидов. Есть на тлома, есть пирульная саука на пща. Тулидер, но он отлавил его, а арчатолок он отлавил. Между прочим, и по той причине, что крестили их не через погружение в воду, а только через обливание. Да и завтра, да, смотри, он отлавил, да, арчатолок на тлубату. Первый решительный голос поднял в этой распи киприан. Киприан и картаген лзел, да, параки. Мананоюгу пирулих мау, амазу, да, ткуау. Мел пикропов, что по его мнению, такого нужно признавать истинными христианами. Эсенью, чеш марити христиана биарьяна. А ну эс натлоба, натлоба дитлоба. Таузе да смит натлоба. Эфа меор, эсари балсамони да, эсари никодрос минаш румец, гуянсуа. Эфа напут зонара да балсамони. А мы драс лапара. Владимир, помнишь? Письма, письма. Залег, как? Окей. А если после крещения, нахинай, руде с отцом, а он тхопс монатлаву, а если после крещения окажется значительным, что сохранение божественных заповедей и твердой веры, если будет недостаток людей, способных к священству, в таком случае можно быть произвол. Эсэгит. Это, ану, зона раму, сэсэру. Маграму, ту натлаву шэнэгу эскацио, мошорлю мазгамой чэсу. Тавис сурьер имас гамойчесу, эскацио да ту халхи цота икнебао, эсэтикаци шегилео пла такуртхо. Имас экиаре лапарагеру, исро тавзе давозгит, наплобатари тулеба. Ис наплоба, амазе лапараги, агара. Карги, карги, тавзе лапараги. Эфа меор, эфа навод аристене, хаги кицит, ку аристене, гармардагер. Метерпеде сауку. Метерпеде сауку. Зонарайцит. Крещение по причине болезни, да не бывает пресвитером, крещенным по причине болезни, да не бывает пресвитером, аргафтес удалием, разве только по причине последующего подвига и скудости в людях. А ну, твоим всем тховашиору, качеруй бы их, сульер эту, гагатлер дебал, да дантки цертавы сульер, сульер, то халхи их не бацо там, удалебируали. Або гисмите. Ано, ертиран. Ткое ро дајцте пиолет са обер да та пиксире буле. Ткое титро ес натолба, натолба ара. Ткое ро да исе угаме ме ворепе. Рога ратко. Ме ворет, ме воре аргумент. Када ворет, ме воре аргумент. Ето тебе мислите. Ткое раз гајно откер, меха ма интересу. Ми гебек адреби. Ткое им титро, таузе да смит, натолба, натолба ара. Ме гитхер, таузе да смит, натолба, натолба ара. Да моги кванет. Донара гамар дебели, аристени, балсамони, Никодос мус милаш. Отхи диди гармартебели мама, ромелта гармартебасет грац эглиси. Ромелс моишуле ткоец. Ану эсени аомеро таузе дасмит натлоба натлоба, а вот у копобисе да гансакутрубили шемтхобис дрос. Метахвеби тамаш. Ки. Метахвеби. Ану гансакутрубили шемтхобис дрос, ану дроце девна христианобис, дроце каци аватари да вермидис, а вот у копобисе гамо вермидис эмбастан, Верадгебот верчава цхалши, да родица цари девна. Ама же метахвен. Ро девнис дрос, да амис дрос таузе дасмит, натлоба байтлоба натлоба. Ме вичиро, тко не дзак тесет рамес, да он тковис дрос, тука си мойна тлеба, ари тлеба киде уна мойна тлоха ела хлау. Зогир ти есет рамес самус, ес я, або ги тесет рамес. Зогир ти ара, дасмит, умна дасмит лес, там уже стаплит натлоба, тука дарчава. Моми смини, сами гитхе цирацей. А е сами гитхе ро, Искиара ро, роца кац монатлав. Шелеба каци момакутав, нафиме разгеру на пида есет фиксирдеба. Родесац, а каци момакутав инатлеба, нафиме тедеба рожда хути цути. Родесац ми дихар да хтебиро каци кудеба, им цучи цкалз гада сахо самджер, сахарита мамисата, дадисата, дасулита, цкалз заспо пирда пиртавзе, сам цучи натлав кац. Ту ес каци гадарча, шемдек данарче сасулеб тадашмара, натлава скиагара сулеб, тавзе цкалз скиагара сахо. Шефуцебис лоцубс кითხულობ, ზეცაცხებ, საფარებას კითხულობ, ეპისტოლეს კითხულობ, მირონცხებ, სხვა რაღაცებს აწერ. წალზე დასმა წაღარებ თქვენ თქვი. უდაბნოში რა მოიწვიდეს მართმადლო. ერთი ბრალმა ხოვანი. ერთი თუთი მომისმინე, ერთი თუთი მომისმინე რა. ეხლა თქვენ სხვა რამეზე გადავთქვი. ერთი თუთი მომისმინე, ჩვენ დავამთავრე პირველი. თქვენ თქვით, როდესაც
ავანტყობს მონათლავ თავზე წვის დასმით სამჯერ. შემდეგ ეს ნათლობა თუ გადარჩა ხელახლა ჩაატარო თავზე წვის. და მაგას არ მოგიდგენ ახლა რომ მონათლეს თავი და თავზე წვის დასმა ხელახლა გან თავზეა ქვიშით უფრო მეცადეთ ერთი ისმის მაგრამ ფიშით მონათლეს ებრაელი ხო აბა მეთქი ჩავიდნენ ქალაქში და ეპისკოპოსი მონათლა ერთი ბაზი შეშო დაგეთ ფრანზე თქვით რომ თქვით თქვით რომ ჩვენ ჯერ ვლაპარაკობთ ავანტყოფზე მაგ ფიშაზე გათავი მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ავანტყოფზე ავანტყოფი ავანტყოფი იყო ესე წკდებოდა და შეეშინდა რა მომისმის მე ახლა არ მაძლევს საშუალებას მე რა გავაკეთო ებრაელი ეხვეწება ხო კიდევ თვითონ თავ შეეშინა და მომონათლეთო და აიღებო და მონათლო ქვიშით ხოდა შე იმიტაციას უკეთებს ნაფლისას. ხო. აიყვანებდა ხელში და სამჯერ თავზე ემასლებ ფიშავს. მაგრამ როდესაც დაბრუნდა ქალაქში და ერთ ყოველ კონკრეტული კითხვა მქვია. თქვენ თქვით რომ ამონტყობს როდესაც მონათლა და მარტო წალს დაასხავ თავზეო, ეს ფიშა ცალკე ვილაპარაკოთ. მაგაზე ცალკე ამონტყფიავი ხო ამონტყფი იყო ესეც, კარგად თქვი და მარა. ეს სხვა რაღაცას ლაპარაკობს. დასწრება ხო. თქვენ მეუბნებით რომ თუ იმ შემთხვევაში რომ საგანგებო სიტუაციების დროს და ესეთი შემთხვევა რომ ამატყობის დროს და ეს ითვლება ნათლობა თუ და მე განახერხეთ ახლა რომ აი ეს ანუ წალზე კი არა ლაპარაკი ქვიშაზე რეუნები თუ და წალი აიღე წაიკითხე ესე მონათლობა და რა ისტორია არა არა მოიცადე ჯერ გავსიკეთე ზეგოთი მაგრამ მე მამა დავითი კაცის მაგაზე პასუხს ჰა ძე წაიკითხე ოღონდ ჩვენი კითხვა დაინახოთ. ამის შემდეგ მან კითხვა, რა თქვენ თქვით, რომ როდესაც ამოწყოს მონათლავ და ნუ ჯერ ეს დაიკითხეთ, იმ კითხვას მერე მეცემ უფრო ასე. კარგი. თუმცა ეს პატერიკია. 99 პატერიკია. ჩვენ გეტყვით სადაც წერია. 96-ია. ხოი ქრისტიანებო, ნუ მომკლავთ ამ სამფრთო ნიჭს, ნუ მომაკლავთო. აბა პალადინი გადმოგცა ერთ-ერთი ბერის ამბა დროიას მონათხოვდიო. ახალგაზრდობაში საკმაოდ უწესო ცხოვრობდიო. ყვებოდა აბა ანდრია, ერთხელ შფოთისა და არეულობის დროს. სიტყვებში რა. სოს გადაშავ შეიძლება სამამოძებნი თქვენის უფლებები და 500-ზე გადავთ აა არა უბრალოდ არა მოიცე ესე და სოფია ბზაცი ატარა ბზაცი არ გინდა რა ერთ წუთი წუთი და სხვა მომიც მოიცე აქ უნდა ჩამშვიდო და ეს სხვა ადგილი მაქვს ჩანჩული და ჩადორი კაც ხარო დროგადის თან მეჩერო ეს არის ესა ამბა პალადემ გადმოგცა ერთ-ერთი ბერის აბა ანდრიას მონათხობი ახალგაზრდობაში საკმაოდ უწესო ცხოვრობდი ყვებოდა ამბა ანდრია ერთხელ ფოთისა და არეულობის დროს ყვებთან ერთად პალესტინაში გამოვიქეცი სულ ცხრანი ვიყავით ჩვენ შორის იყო ერთი ფილობონოსი და ერთი ებრაელი უდაბნოში ებრაელი იმდენად დასუსტდა რომ ყოველგვარი ძალა გამოეცალა ყველანი სასოწარკვეთილებაში ჩასვიდეთ არ ვიცოდით რა მოგვეხერხებინა მისთვის თუმცა არა მიგვიტოვებინა თითოეულ ჩვენგანს რომ ვისაც რამდენ ხანს შეძლო ზურგზე აკიდებული მოყავდა იგი. არ გინდოდა უდაბნოში მომკვდარიყო, ფიქრობდით ქალაქამდე ან სოფლამდე მაინც მიგეყვანა, მაგრამ ჭაბუკი შიფშილისაგან და წყურისაგან, სიცხელებისაგან და აუტანელი დაღლილობისაგან უკვე სიკვდილის პირას იყო. ისეთი კი აღარ შეძლო რომ სხვებს ეტარებინათ, მაშინ ცრემლები დავიტირეთ იგი და გადავწყვიტეთ უდაბნოში დაგვეტოვებინა, რადგან შიშობდით ჩვენც არ მომკვდარიყავით წყურვილით. ჭაბუკი ფიშაზე დავაწვინეთ, თან ვტიროდით, როცა დაინახა რომ წასვლას ვაპირებდით, ის ხურვალეთ შეგვეხვედრა, შეგვეხვედრა. მერტის სახელით, იმ მერტის რომელიც უნდა მოვიდეს განჯა ცხოვრთან მკვდართა. ნუ დაუშვეთ იმას, რომ იუდეველი მოკვდე, მინდა ქრისტიანი გავხდე. მომნათლეთ ღვთის გულისათვის, რათა ამ ქვეყნიდან გასული ნათელღებული წარდგე ღვთის წინაშე. ძმაო უთხარი, ჩვენ ვაი რომ არ გვაქვს ამის უფლება. ჩვენ ერის ხალხი ვართ.
ეს კი ეპისკოპოსებისა და მღვდლების საქმეა, თანაც აქ თვალსაც ვერსად ვიშოვით, მაგრამ იგი ცრემლმორეული ვაფიცებდა და გვევედრებოდა. ოი ქრისტიანებო, ნუ მომკლავთ ამ სამხთო ნივთს. ჩვენ საგონებაში ჩავცვილით, აღარ ვიცოდით როგორ მოქცეულიყავთ. მაშინ ზემოქმედებულმა ფილობონოსმა თითქოს და ზეშთაგონებით აღზრუნმა შეძახა, წამოაყენეთ და დახადეთ ასასმენ. დიდი გაჭირვებით წამოვაყენეთ და გავხადეთ ფილომონოსმა ორივე ფეშვით ქვიშ აიღო ებრაელი ჭაბუკზე თავზე სამჯერ დააფქვია და წარმოთქვა ნათლიელ სიროს მონაღმრთისა თეოდორეს სახელითა მამისათა და ცეთა სულსაც ნესათა ამინ. ჩვენ კი წმინდა ერთარსება სამების თითოეული წევრის მოხმობისას ამინს ვამბობდი და წინაშე ვამბობდით ქრისტემ ძემხრთისამ განკურნა იგი და იმდენად გაძლიერდა რომ მასში ამატყუფობის კვალიც კი აღარ დარჩა. პირიქით ვცდილეთ ჯანსაღი განახლებული ძალებით ფხნედი მიგვიწყო და წინ. ასკანოში რომ ჩამოვედით ქალაქის ეპისკოპოს ნეტარ დიონესეს უამბოთ ყველაფერი ეცმინა კაცი განიცვიფრა ჩვენმა განაცვიფრა ჩვენმა მონათხრობმა და მან მთელი თავისი სამღვდელო დასის შეკრიბა ამ საკითხის განსახილველად უნდა ჩაითვალოს თუ არა ჭეშმარიტ ნათლისღებად ქვიშით შესრულებული ნათლობა ერთნი ამბობდნენ რომ უნდა ჩაითვალოს და ამის დასტურად მომხდარ სასწაულზე მიუთითებდნენ მეორემი კი საპირისპიროს ამტკიცებდნენ გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობდნენ ისინი ნათლისღების ყველანაირ სახეს აღერიცხავს, კერძოდ მოსეს ნათლისღება წყლით, მანამდე კი ღრუბლითა და ზღვით. შემდეგ იოანეს ნათლისღება, რომელიც ხოთა შურის უკვე აღარ ითვლებოდა იუდეურად, რადგანაც ეს ნათლისღება არ ხოლო წყალში, შთაბლით არასრულებოდა არამედ სინანულით ახლა და თან. შემდეგ იესოს ნათლისღება სული წმინდით, ეს უკვე ნათლისღების სრულ ყოფილი სახეა. კიდევ ერთხელ მეოთხე ნათლისღება ვიცით სიცილა და აღსარებლობით და ვიცით მეხუთე ცრემლებით, რომელი ამადაგან მოინათლა ჭაბუკი, რომ შერაცხოს ჭეშმარიტ ნათლისღებად მითუფრო ხომ გვახსოვს მაცხოვრის სიტყვები ნიკოდიმოსის მიმართ უკვე თუ ვინმე არა იშუბი წყლისაგან და სულისა ვერ ხელეწებების შესვლა საცხოვრებელსა ღვთისასა მაშინ თქვენს ზოგიერთებმა მოცქულების ნათლობის შესახებ ხომ არსად არაფერი წერია ნუ თუ ისინი ვერ შევლენ საცხოვრებელში არა მოცქულები მონათლულები არიან ამაზე კლიმენტოს სტრუმატევტი წერს თავისი ჰიპოტიპოსის მეხუთე ტომში მოციქულის ამ სიტყვების განმარტებისას მადლობა ღმერთსა რამე თუ არავინ თქვენგან სანათელებს იგი აღნიშნავს ამობე რომ ქრისტემ მონათლა მხოლოდ პეტრემ ანდრიამ ანტიამ იაკობემ და იოანემ ამათ კი სხვა დანარჩენები აი ესა კიდევ მრავალი სხვა რამ ითქვა და ბოლოს ნეტარმა ეპისკოპოსმა დიონისიმ გადაწყვიტა ჭაბუკი ებრაელი იორდანეზე გაეგზავნა მოსანათლად ფილემონოსის კი დიაკონად დაესხა ხელიო ანუ ქრისტეში და ეს ფონია თამთი ანუ ეს მონდა დაიწაიყვანეს მონათლის იორდანეში თაფ და რისი თქვა მინდა თამით. ნუ ანუ არ მიიღეს არჩევანის შესაძლო შემოგარყო რა. გისმეთ ხო და ჯერესერის კოსმოსმა ბრძანა რომ ეს არ არის ნახება. და ჯერეს დაგდაბრა ქვიშას. ქვიშაზეა. ხო ქვიშაზე. ქვიში თუნდაც დანახი იმდანაც საოცარი რაღაცა იყო და გამონაკლისი იყო. რომ მაინც არ ჩათვალეს ეს ნახე. და ქვიშის ნატრობა და ჯულის კანონში არაფერი არ წერია. და მე ჯულის კანონში მომყავს წყლის თავზე დასხმით ნატომით მილაში და ნიკოდიმოსი. ქვიშა და წყალი ერთმანეთს ხო განსხვავდება. კი, ქვიშაც კი არ ჩათვალეს, მიუხედავად იმისა, რომ ნაკლობა გადაარჩინა ეს კაცი. მაინც არ ჩათვალეს. და იმიტომ რომ ქვიშა იყო და ხელახლა მონათლა იორდანეზე გაუშვა. აქედან ჯერსეთ ესე პატერიკ ეს ერთი. პატერიკ ჯულის კანთან საერთოდ წმინდა წელში საფთის მეტყოლო კამათების დროს არის თამინდორობა, რა უფრო ავტორიტეტული. პირველია წმინდა წერილი, მეორეა ჯულის კანონი. მერე სოფლიოკეს განმარტები და ბოლოში მე მამათა განმარტები და ბოლოში მოდის პატერიკი. ამ პატერიკში წერია ცრემლით ნათლობა. ცრემლით ნათლობას ერთ-ერთი ეკლესია არ აქვს. ეგრე საბერძნეთის ეკლესიაც ჰაერში ნათლობას იძახის ბომისის რაღაცეებს და ამას ეკლესია არ იღებს. აი თქვენ როგორც გადადეთ, აი ზუსტად ესეა გადადებული ყველაფერი. ეს არაფრად არ ითვლება. თუ ეს არის პატერიკი ჯერესერტი და მიუხედავად ამისა, ლაპარაკი იორდანეზე გაუშვა წყლით მონათლობა. ეხა მე თქვენ გისურთ კითხვას. ეს სწორი. იმიტომ რომ ქვიშით მონათულობ, ეხა მე თქვენ კითხვას გისურთ. ქვიშით კი არა. წყალს რო დაასხა ავანტყობს. ხო. და ეს ავანტყობი გადარჩება. თქვენ ბრძანეთ, რომ ამის შემდეგ ჩვენ ხელახლა უნდა ჩავატაროთ დემონათულობა თუ ეს კაცი გადარჩა. ხო თქვით ესე? კი, წამოკითხე ესე. საწერი. საწერი ეს წამოკითხე. ეს უნდა გააკეთოთ. ანუ დასკვით რომ მოინათლება? დიახ, თუ ადარჩება არ უნდა მოინათლება? არა, ხო და წამოკითხე, თქვენ ძებთ ეს ნათლობა არ არის, მე გითხრათ ეს ნათლობა. ნიკოდიმოში ბალსამონის ზონა რა არის ეს? თქვენ წამოკითხეთ, საწერიოს ნათლობა არ არის. ვერ წამოკითხე, შემოგარო. თუ არა და გისმენ ყურადღებით. აი, ხო, საკრებო განჩინება. რას რომელი საკრებო განჩინება?
ჯულის კანონში წამოგიქცეს, რომელიც საკრებო განშინება, ვინ დაწერა, სად შეიკრიბა, ვის იკრიბა, ვინ არის ავტორები, ხო წაიკითხე. ალინა, ხო? არა, როგორ არ ვინდა, მაგრამ გეკითხები, ვინ არის მელეთი, პეტრაელი, დიონისე, ბეთლემელი, ფილიმონი, აზელი, სამუელი, ნეაპოლელი, თეოდოსი, სებასტიელი, იოანე, ფილადელფიელი, ერთოს, თაბორელი. წელი. კონსტანტინოპოლის 1795 წელს ადგილობრივი საკრებოების განსაზღვრება. ხო. დასმით ნათლობაზე. ერთი უთი მაინტერესებს. ჯერ ჩვენ ვამტკიცებთ დასმით ნათლობაზე. მე ჯერ საერთოდ თამამულად უნდა მივყოლო კონკრეტულ ერთ უთი მომისმინე. კონკრეტულ კითხვას გიშოთ ჯერ. მე თქვენ გძანეთ, რომ ადამიანი რომელსაც ავანტყობების დროს გონათლავ. ეს კაცი თუ გადარჩეს, ხო ჩაწერილია თქვენ რასთვით. რომელსაც გადარჩება ეს კაცი, ეს ნათლობა ნათლობა დაერთონ და ხელახლა უნდა ჩაატარა ნათლობა დასხმით, შტაპლით. აი წამოკითხეთ. იგი მე ამასაც მოუსმენ და ჯერეს თუ არ დავამტკიცეთ ერთი წუთი მომისმინე აზრი ყველაფერზე გისმენ მაგრამ ჩვენ მივყვებით ეტაპობრივად ჯერ მინოდა ამკითხვის დას არ დამასმინე წამიკითხეთ ფიშის ნათლობა მოგისმინეთ კითხვები დაგისვით ახლა კიდევ კითხვას გისვა თქვენ ბძანეთ მე მოგიყვანე ჯულის კანონში სადაც წერია რომ დასხმით ნათლობა ავანტყოფის ითვლება ნათლობა კიდე გავემიორე მომისმინე Православная церковь не отрицает крещение, совершенное через обливание, так как этим еще не уничтожена сила таинства, но допускает его только в исключительных случаях. А ну, мартмой это были эклесия. Таузец клес дасмит, ару архопс, ну это вообще или да? Магран эсу на гагадес, холод, канса кутрогушем тхоэпши, эртертиари, марту аутхопас, я лапарик, турецов, только болезнью. исключительно ნიშნავს რომ ამოწყობა ერთ-ერთი როცა ადამიანი ვერ გება სარეცელთან სარეცელზე მიჯაჭვული და ვერ მიდის ემბახტა რომ შულაში დაიწყო შიგნით და მეორე დევნილობის დროს როცა იმალებიან ხალხი რო არ დახოცო საწელია მე რატო არ არის განჩინებებში აკრეს ხალხი განჩინებაში საწელია იცი არის და არ მაკითხებ ა წაგაკითხეთ მაგრამ სხვა რამეს გეკითხები ერთი მანახეთ თქვენ ხო თქვით რომ ეს ნატურობა დაერთულად თავისუფლად ისე ჩვენ თავიდან დავხო და მაგაზე ჯერ საერთოდ დასხმის ნატურობა როგორ არის ნატურობა ეგ მითხა ჯერ მე რომ ბოლომდე წავიღო ნორმალურად ეს არგუმენტები და მე რომ ვაფშე მე მივოთ მაგამდე ერთი წუთი მომისმინე რა კონკრეტული კითხვა მაგათ ქრისტეს აღერთოს იოველები არა იოველები არის როგორც ეს მაგ წავაკითხოთ მაგრამ ჯერ მითხრას რომ მე უბრალოდ ერთ წუთი საციკლინი ერთი ვლადიმერ ნარსია ხო ის ქრისტეა არ ეს საციკლინი არ არის კაცო არის ماشინ ხის გაცემა ماشინ ქრისტეს მერის პავლეოლოგი ვლადიმერ ნარსიას წიგნი უზამთავრებული ჩვენ ერთ რამეზე შევთავაზეთ არა ჩვენ ერთ რამეზე შევთავაზეთ რომ თქვენ მხრიდან ელაბრებს ერთი კაცი ამიტომ ძალიან ხო ჩუმათი ხო მაგრამ ერთი კაცია მაგრამ ერთი კაცია არის თუ არა დასმით ნათლობა ნათლობა ამიტომ მათმადებული და არის იქნება რაღაცა კამათო დაიგი კონსტანტინოპოლის 1796 წელს ადგილობრივი საკრებების განსაზღვრება სული საცხონებლად ბოძებული მრავალ საშუალებათაგან პირველი და უმთავრესი უფლის მიერ წმინდა მოციქულთან მიბოძებული ნათლისება რადგანაც სამი წელი შეიძლება ერთი კითხვა მოგვენთან და ახლა კონსტანტინოპოლის ეს კრება რომელსაც იყო 1796 წელს 1796 წელს კრება არის 1700 ვინ და ვინ არის მან ეპისკოპოსი მეც ახლა დავეკითხე ხო ხო მაგრამ ეს ხუთი პატრიარქი და მოხდება შედაუძლო ეპისკოპოსი მელეტი პეტრაელი დიონისე ბეთლემელი ფილიმონი ღაზელი სამუელი ნეაპოლელი თადეოსი სებასტიელი იოანე ფილადელფიელი იეროთეოს თაბორელი 1796 წელს სული საცხონებლად ბოდებული მრავალ საშუალებათაგან პირველი და უმთავრესი უფლის მიერ წმინდა მოციქულთაგმი ბოდებული ნათლისმობა რადგანაც სამი წელი წინასწარ მოიჭრა საკითხი შეწყნარებული ყოფილიყო თუ არა ჩვენსკენ გადმოსული იმერეტიკოსებთან ნათლობა რომლებიც წმინდა მოციქულთა ღვთაებრივ ღვთაებრივ მამათა და წმინდა კათოლიკეს საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიის განუცემო და საწინააღმდეგო დასრულებენ ნათლობას ჩვენ მიწყვის წყალობით მართლმადებულ ეკლესიაში აღვიზარდენით წმინდა მოციქულთა და ღვთაებრივ მამათა კანონებით ხელმძღვანელობ და ვიცით ჩვენი ერთი წმინდა კათოლიკეს სამოციქულო ეკლესიისა საიდუმლო იგულისხმება შვიდი საეკლესიო საიდუმლო და სხვა მომდენ მოქმედებანი განსაზღვრებს ერთი ღვთაებრივი ნათლისღების მიღებნი ყოველივე ერეტიკულს მძიმე რაც ისე არ აღესრულება როგორც ეს სული წმინდა მამწმო მოციქულებს და რაც დღემდე უცვლელად აღესრულება ქრისტეს ეკლესიაში გარყვნილ კაცთა გამონაგონად
და მოციქულ და გადმოცემების საწინააღმდეგოდ მივიჩნევთ. საყოველთაო აღიარებით ზიზღით უკუაგდებთ მათ და მათგან ჩვენკენ გადმოსულებს მოუნათლავდა და განუწმენდელთა თანასწორად მივიჩნევთ. მიიღეთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ცნებას, რომელმაც უბრძანა თავის მოწაფეს, მოენათლოთ ყოველი სახელითა მამისაითა და დისაითა სულისაითა. მიიღეთ მათ, რომელთაც განაწესეს მოსანათლა და სამგზის შთაფლა და თითოეულ შთაფლაზე წარმოთქმა წმინდა სამების ერთ-ერთი პირი სახელისა, წმინდა და მოციქულთა სწორი დიონისე სიტყვისამებრ, რომელიც ბრძანეს, რომ მოსანათლე უნდა მოენათლოთ განშულებული ემბასში ნეკუთხე წყლითა და ზეთითა და ღვთაებრივი პირთა მოწოდებით, ხოლო ნათლი წლების თანავე ღვთიური ძალმოსილების მქონე წმინდა მირონით უნდა იქნეს ცხებული, შემდგომ კი ყოლა წმინდა ევქარისტეს ეზიაროს. ჩვენ ვიცავთ მეორე და მეხუთე მსოფლიო კრებების დადგენილებს, რომლებიც ბრძანებენ, რომ ყოველი, ვინც მონათრული არ იქნება სამგზის შთაბლით, ყურადებით მოუსმინეთ ხო. შთაბლითა და ყოლა წმინდა სამგზის პირთა მოწოდებით, თითოეულ შთაბლაზე არამედ ნებისმიერ სხვა სახით იქნება მართლმადიდებლურ ეკლესიაში მოქცევის შემთხვევაში მოუნათლავად ჩაითვლება. ეხლა თქვათ, არსად არწერია დევნილ სვათაშორის ათანასე დიდი დრო და მესამე ოთხ საუკუნეში როგორ დევნილობები ეკლესიით? მოცით, როგორ დევნები იყო მეხუთე საუკუნეში, მეოთხე საუკუნეში? როგორ აი თუნდაც კვირიანეს დროს და კვირიანეს დროს ამოჩრა ეს საკითხებოდა ესე მითხარით, რატო არ დაწერეს მამემა? აი თავარი რა არის მეორე მსოფლიო კრების კანონი? არის ძალიან ძლიერ და ძალიან საინტერესო. რატო ღებულობენ არიანელებს მირონცხებით, რატო ღებულობენ მაკედონელებს და ასე და ნოვატი და ეს ისა არ რატო არ ღებულობენ ამათ და ხელდასხმებზე ხო საერთოდ ლაპარაკია მეორე მსოფლიო კრების მეშვიდე კანონი? იმიტომ რომ ფორმულა აი იმაზე ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ არის დამახინჯებული და შეცვლილი. მეორე მსოფლიო კრების განმარტება ახლა ამის ნიკოდიმოს მთაწმინდელის განმარტებას აკეთებთ ამის. ხო, ჯერი ამაზე რაღაცა პასუხს. ხო, ამას. ხენოლ რაღაც ემოციური წმინდა და ღვთაებრივი დადგენილებით ერეტიკოსთან ნათლობას იგულისხმება ლათინური ნათლობა, როგორც წმინდა მოციქულთა და ღვთაებრივი დადგენილებათა საწინააღმდეგოსა და სულიერ გაუცხოებულს, მაგრამ როგორც უცხოს განბანისა და წმინდაბროსისა და დიდი ათანასის სიტყვისამებრ სრულიად უსარგებლოს, რასაც არავითარი სიწმინდე არ შეუძლია მიანიჭოს მოსანათლოს და ოდნავადაც კი არ ემსახურება ადამიანის სოდოთაგან განწმენდის საქმეს. ზიზღისა და უარყოფის ღირსად მივიჩნევთ, ხოლო მოჩვენებითად ვითომ მონათლულებს მართლმადებული ეკლესიიდან მოქცევის შემთხვევაში ვიღებთ როგორც მოუნათლავებს და ყოველგვარი ეჭვის გარეშე გადავნათლოთ მათ წმინდა მოციქულთა და საკრებულო დადგენილებების შესაბამისად, რომელსაც უყევად ეფუძნება ქრისტეს წმინდა სამოციქულო და სოფლიო ეკლესია. დედა ყოველთა მართლმადებელთა და აი ამ ჩვენი სახალხო აღიარებითა და განჩინებით ვამტკიცებთ ჩვენს მიერ გამოტანილ განსაზღვრებას, რომელიც სრულიად ახმიერია წმინდა მოციქულთა და საკრებულო დადგენილებებსა და განვამყარეთ მათ ჩვენივე ხელმოწერით. წელს 1796-ს მათე პატრიარქი ალექსანდრიისა და პართენი პატრიარქი იერუსალიმისა. აღარ არის დამთავრებული რომ ეს ნათლობა არ არის ნათლობა. და მოყავთ მეორე მსოფლიო კრების მეშვიდე და მეექვსე მოხდა მეექვსე მსოფლიო კრების მოხდა კანონი. სადაც წმინდა კრება ხოიცოდა ყველაფერი იმ დროს რა ისებოდა ბოლოს წაიკითხე აქ ზედაში. აქ აი რა სამზის თაბლოზე როცა ბოლო აი როგორც ძია ერთუთი შეოთა ვერსი არ იქნება სამგზის შტაფლიზე და ყველა წმინდა სამების პირთა მოწოდებით თითოეულ შტაფლაზე არამედ ნებისმიერ სხვა სახით იქნება მართლმადიდებლურ ეკლესიაში მოქცევის შემთხვევაში მოუნათლავად ჩაითვლება და იმოწმებენ მამები კრებას. ეს არის იქ ახლა იმას კი აღარ არის რაღაცა ის გადარჩიდა ფოტოშოპის თეოლოგის უწერია ვლადიმერ ნარსიას ხარისხის შესაწყნარებლად. აი ოდესაკი არის ეს ის ავტორიტეტი არაბლად არის ფოტოშოპი. თეოლოგი არის და ესაკეთები ეს ის რა უბრალოდ და მაგეთო. ეხლა ზოგი იმას იძახის იმპერატორი ორი და ნაპოლეონი ვარ და ფსიქიატრი საბეგის ფსიქიატრი მომეს. აჭერ მომენტო თან ამასთან დაკავშირებით თუ თქვენისნაირად თუ არ უნდა პრობლემას გავჭერდებიო პრობლემა. ეს ხო ძალიან კარგად გამარტეთ რომ საუბარია ავადმყოფზე და რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევაზე. ბატონო, გასაგებია, ნათლავდარი ზეს გასაგებია, ხა ცოტა ტუნი ნაგზობინდა კონდეს, რომ ვერ გაიგო რა აზია საუბარი. გამარტავილი ამბობს, რომ ეს არის ზონის შემთხვევა, როდესაც ანუ განსაკუთრებული შემთხვევა და არის დევნა, გასაგებია მისაღები და მეორე როცა დავატვა, მაგრამ დღეს, როდესაც არც დევნა, არც ამთოფიერა კაცი მოვა თაზაში, ანუ ჩვენ მე რას ის შეკითხვა მაინტერესებს და ჩვენ თქვა მე მართლმადებლურად და მომ მართლმადებლურად არავითარ კომპენსაციას არ უგდები მოძღვარი წუთს რომ გავერკვევინდა ჩემ გულს რა არა ეს მის ვიღაცას უნდა მინდა გავერკვევინდა რომ მე არა ამისი ასე ვთქვათ
არც ხელდასმული არა ვარ და არც ასე თქვა სტუდენტ მენის მარლი არა ჩემზე მოსული ეს გავიგო. ამიტომ თქვენთან მოვედი, როცა მე სკოლაში მასწავლებდნენ რაღაც ლიტერატურას, ქრესტომადიას კითხულობდი, შენ ლიტერატურას მასწავლებდნენ, მაგრამ ქრესტომადიას ეგეთა იქაა განმარტული და ცოდნე ადამიანმა იცეს, ამიტომ თქვენთან ეს ეჩეკითხოდა. დღეს როდესაც აღდგენა და როდესაც კაცი აღდარა და მოინათლება. ისწრება თუ არ ეს მოათლო, მარტივი შეკითხვა არ მოინათლება. ანუ რა ფილოსოფია ველოსიპედი. ინგლისურიდან მოინათლება. ითქმება. მაგრამ სხვა რამ მაგისტრ მომ მომ აი დავასულე ხა ხატურიო დევნის დროსა და ეხა მომის არის მასალი ხო ხა ორი ორი ჩვენ მოსულ საჩუბრო და საკამათო ბაცათ გავარკვიე მინდა ვიცი სახელი თქვენ კითხვა საუბრობთ დაცულ პასუხს მაგრამ მინდა ამ ეს ამბობთ ეს საკითხი მინდა მე რო თქვენზე გადმოვიდი ხეს დაშებებს მე ჯერ ამას გავცურ პასუხს დანიშნე მომში მაგოდასო კიდე აი აქ ჩვენ ლაპარაკობთ წალებლობიდან გადმოსულ კაცს ან ველაპარაკები კათოლიკეს რა თქვა თვალებლობიდან აი ვინც არ იქნება ვაიბერა ბულუჟები მაგ ამ გლეჟს უკითხულობ თავიდან წაიკითხო ეს წერილი ეს რატო შეიკრიბა ეს წერილი სული საცხოვრებლად ბოძებული მრავალ საშუალებათა პირველ და უმთავრესი უფლის მეც მინდა მოცკუტენ მიბოძებული ნათილი ზღება რადგან 13 წელიწადს ამოიჭრა საკითხი შეწყნარებული ყოფილიყო თუ არა ჩვენსკენ გადმოსულ იმ ერეტიკოსთან ნათლობა რომელიც მინდა მოცკუტენ მამათა და წმინდა კათოლიკეს საბოლოო სამოწყვილო ეკლესიის გაზე. აღარ გინდა მეტი, გასაცხინ, გასაცხი არ მინდა. ინათლობა გრუბეს. აი კიდე დაიკითხე, დაიკითხე, აღარ მაქვს. საწინააღმდეგოდ ასრულებენ. ხო და მომისმენ. სიტყვებში საწინააღმდეგოდ შეიძლება რას ნიშნავს? ერთ-ერთი მომისმენ. გიჟი ნაპარაშილო და გეუნები. საწინააღმდეგო შესრულება არ არის დასმა. შეხო, ხო, თვითო. არ აქვს კონტე წნარდო. დაწნარდი? გული მიკვდება. გეუნში სიტყვაში აგერ ფინიში საუბრობ, დამშვიდებული. არ გეტყობა დამშვი დაზე მეტად ვარ დამშვიდებული ძალიან კარგი მაშინ მომისმინე რომ თქვიდეთ ეს თუ მოძიეთ ეს თუ რატო ვარ ეს მომისმინე ამ ციკში თქვენ მიერ მოყვანილ სტატიაში პირდაპირ ლაპარაკია წალებლობიდან გადმოსულ ხალხზე აქ ლაპარაკია კათოლიკე პირდაპირ ესე მივიღოთ თუ მოუნათლოთ საფუძვლად იგივე სიტუაცია იყო რუის უბრალოდ კრების დროს როდესაც სომხები პირდაპირ უნდა მიგდო მირონცხები თუ მოგენათლა სომხებშიც სომხები ფორმულას ასრულებდნენ. სახელთა მამისა და ამი დაძისა ფორმულას ასრულებდნენ. მაგრამ როისუბრისის კრებამ თქვა, რომ შეჩვენებული იყვნენ, ნო და მათი არაფერი არაფერი არ არის. ენაცვლები. ი რატო თქვა ეს? იმიტომ რომ წვალებლები არის. აქაც წვალებლობაზე ლაპარაკი. აქ ორ სხვადასხვა რამეზე საუბრობთ ჩვენ. ლათინო პაპისტები არიან შეჩვენებულები, დაწყევლილები, ანათემას გადაცემული ხალხი. საბერძნეთში იყო ესეთი მომენტი, რომ კათოლიკებს პირდაპირ იღებდნენ რაღაცა მომენტში მარტო მირონცხებით. სანამ კათოლიკები რაღაცა დრომდე კიდე ჯერ საერთოდ პირდაპირ აღსარებით იღებდნენ თავს. ისტორიაში ხო რატო იღებენ კათოლიკებს ახლა ესე? ახალი განმოყოფილები რო იყვნენ მარტო სიმანულით აღორებდნენ პირდაპირ ეკლესიაში. 1054 წელს ხო გამოეყო, სანამ ჯვაროსნული ლაშქრობები დაიწყებოდა მე-12 საუკუნის ჩათვლით, მარტო სინანულით აბ მე დრო რო გადიოდა და რაღაც შორდებოდა ეს ჩვენ შორის უფრო გმალდებოდა ეს უფსრული, სული არის. მე უკვე მირონცხებით აღვრამდი. ეხლა იცით რომ ნათურბითაც მონათლეთ ხელ ახლა. რადგანაც კათოლიკები თავზე კი არასხამენ, აბკურებენ. თავზე კი არასხამენ წყალს. იღებენ აი ეს აბკურებენ. ხო დაახება ჩვენ. დღეს რა? ერთი წუთი მომისმენ. დღეს ისმენ აი თავზე დასხმა სხვა. დაბკურება სხვა. კაი დასხმაზე წაიკითხო. ერთი წუთი მო, არა, დასხმაზე წაიკითხო. აქ ლაპარაკი სხვა რამეზეა. აქ ლაპარაკი კათოლიკეს მიღებას. ადამიანი ეს სული წმინდის მომელი კათოლიკე. ხა, წერია მაგ მარტო მიღებაზე? არა. არა, მომისმინე კათო, აქ ლაპარაკია. მოიცი თქვენ რატო ერევით ვერ გავკა? მე მაშინ ამ ლაპარაკოს. შეგაჩ რატო ამ ლაპარაკოს? მე ხო ყველა ლაპარაკოს ბაზარზე გავაზრდე. არა, გეუბნება, აი წერია რა ხა. მარტო ყალებნობაზე ცალი წუთი ფორმულაზე ერთი წუთი მომისმინე. ეხლა თქვენ ამის პასუხად გეტყვით, ეს არის ხო თქვენი წიგნი მოთანდე. გადამიშალე რომ პირველს რომ მიკითხავდი იმაზე, რა ქვია, 50 მოციქულთა იმაზე გადაშალე. შენ სამ მოთანდე წიგში, შენ რო იმა იქნა წაკითხო ხერ რაღაცას. აიო. აი. მანახე აი კიდე წაიქცე მომაგრა. აი კიდე შენ თვითონ. დაჯექსაც აბა. აი კიდე რა. რომ ზოგიერთი ისტორიული ხმამაღაზე.
რომ ზოგიერთი ისტორიული მიზეზების შედეგად მე-17 მე-18 საუკუნეში მანამდე აი ცოტა მაგრამ აი დავადეთ ტიპებსაც აი კი მოცკული 57 კანონის განმარტებაში ჩვენ ვიხილეთ აბა რა ვიცი აი ეს თუმცა მართლმადიდებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლობას რომელიც წლის გადასხმით აღესრულება რადგან ამით ჯერ კიდევ არ ნადგურდება ეს ვინ საიდუმლო ძალა მაგრამ უშოს მათ მხოლოდ ანუ გააგზელე გააგზელე საგანგებო შემთხვევებში შენი კომენტარები არ და გააგზელე ჟურნალისტებში დაწერე ის ნუ თქვენი კომენტარებში ტელევიზიაში ჟურნალისტებში წერი არის მეორე მსოფლიო ყველა სახი დამახინჯებულ ნათლობას და კიდე მეუნე ერთი წუთი მანამდე არის ესეთი როდესაც ადამიანები კი აყვირება გელაბარი გასწრადიჩებო მეკული მიკდება რატო გიკდება პირისპირ გიძივა რა მაგეუნები წარმოინდა და არა ეს არ არის ისი არისო და არა მომისმენი შენი პირი წაიკითხე თქვენ კომენტარების გარეშე. სამი მე წავიკითხე, შენ თვითონ წაიკითხე. აი აქიდან წაიკითხე შენი პირი ხმამაღლა. აი აქიდან. ხმამაღლა კომენტარების გარეშე. თუმცა მართლმადებელი ეკლესია არ აღმოჩნდა შეძლებას, რომელიც წლის გადასხმით აღესრულება, რადგან ამით ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ზალა, მაგრამ უშოს მას მხოლოდ და მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში მოცკუნდა 57 კანონის განმარტებაში ჩვენ ვიხილეთ, რომ ზოგიერთი ისტორიული მიზეზების შედეგად მე-17, მე-18 საუკუნეში ბერძნულ რუსულ ეკლესიებში ადგილი იყო რომაულ კათოლიკეების გადანაცვლა, როდესაც ისინი მართლმადიდებელ ეკლესიაში გადმოდიოდნენ. ამ დადგენილების мотиваცია სხვათა შორის იყო ის, რომ რომაულ კათოლიკეები წლის გადასხმით იყვნენ მონათლულები და არა წყალში შთაფლი. ის გამოც მათი ნათლობა წვალებულად ითვლებოდა და მასშასადმე ყალბად. ანუ ნახე, აი ეს შენი პირი წაიკითხე. აქ რა წაიკითხე ორი ნაწილი. ერთია რომ მართლმადიდებელი ეკლესია თუ ასრულებს ძალზე დასხმას, თავზე დასხმას, ამას ვიღებთ, მაგრამ კათოლიკე თუ აკეთებს ამას. ამას არ აკეთებს. ერთის უთი რა კაცო რა? აი ნახე როგორ წერია. რაღაც ახსნა ეკლებია ხო? გაუგებარს რა? აი ერთის უთი. მე გამოდავ შეგეც აი ერთის უთი მომისმინოს. ნახე როგორ წერია. თუმცა მართლმადიდებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლისღებას, რომელიც წლის გადასხმით აღესრულება. რადგან ამ ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ძალა. არო მართლმადიდებელი ეკლესია, როდესაც ამას მართლმადიდებელი ადამიანი აკეთებს, ნათლობა თლის, ავატყობს. როდესაც ამას მართლმადიდებელი ადამიანი ავატყობს, მიყვი. რადგან უშვეს მას მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში. გამონაკლის შემთხვევაში. გამონაკლის შემთხვევაში. მაგრამ ეს ითვლება ნათლობად, როცა მართლმადიდებელი კაცი მოციქულთა 57 კანონის გამო ჩვენ ვხედავთ რომ ზოგიერთი ისტორიული მიზეზის გამო, კერძოდ მე-17 და მე-18 საუკუნეში, რა თქვენ წაიკითხეთ, ხო? აი მაგ დროს ბერძნულ და რუსულ ეკლესიებში დადგენილი იყო რომაულ კათოლიკების გადანაცვლა, რადგანაც ისინი მართლმადიდებელ ეკლესიაში გადმოდიოდნენ. რომაულ კათოლიკურ ეკლესიაში რომ გაკეთდეს თავზე დასხმო, ამას არ ვიგებთო ჩვენ. და მართლმადიდებელი თუ აკეთებს, ვიგებთო, ჯულის კალენში გიკითხავ, კაცო. და რატო არ იღებენ რომაულ კათოლიკურ იმიტომ რომ წალებლები არიან. ეხლა ნახე რა წერია, მეცაც გეტყვი რა წერია. როდესაცო ჯულის კანონში წერია, თუ მართლმადიდებელმა მღვდელმაო წალებლის მიერ შესრულებული საიდუმლო ჩათვალოს. ანუ ნათლობა ნათლობად მიიჩნევს. მღვდელი მღვდლად ჩათვალოს. ესა წერია? აქცელია 57 კანონში. სა ეს მეექვსე. ნათლობა ნათლობად ჩათვალოს, მღვდელი მღვდლად მიიჩნევს. თქვას რომ კათოლიკურ ეკლესიაში ზიარება ეს როი ფიქრობ? როდესაც ეს კათოლიკე მღვდელია, სრულიად გაგებით. როდესაც ეს კათოლიკური ეკლესია და იფიქროს რომ ეს ეკლესია ანუ მათი საიდუმლოები რაც არის. საიდუმლო ჩათვალოს, თუ მღვდელი იყოს, განიკვეთოს, თუ ეს კაცი იყოს, უზიარებლობი დაისაჯოს და შეჩვენებული იყოს წერი. ანუ ეხლა ჩვენ რაც წავიკითხეთ, დღესავე მოტანილ წიგში წერია. როდესაც მართლმადიდებელი კაცი თავზე ასხავს წალს, გამონაკლის შემთხვევაში ამას ვიღებთ მაროდესაც ამას აკეთებს კათოლიკე, ამას არ ვიღებთ. ჯერ ერთი იმიტომ რომ წალებელია. გასაგებია. გასაგებია, სულ რამე. მე ხა სხვა რამეს გეკითხები. მე უბრუნდები ჩემ პირველ კითხვას, რამის დამატება გინდა მომატება. მამა დავითი დავუმატებს. ერთი ეხა ერთი წუთი. მამა უშურნა დამატება კიდე რაღაცა და მე ჩემ კითხვას უბრუნდები, აი მოვითხოვ იმაზე პასუხს. ისე იგი 1555 1563 წლებში კათოლიკებმა ჩაატარეს მეწოდებული ტრიდენტის კრება, რომელზედაც დააკანონეს ცოტა მოყოლ გაიწვა. რომელზედაც დააკანონეს ამ წესად შემოიღეს ცხოვრებით ნათლობა.
ცხოვრებით ამ კანონის შემდეგ, ამ დაკანონების შემდეგ კონსტანტინოპოლში სხვა მართლმადიდებლურ სამყაროში დაიწყო დავა იმის შესახებ, კათოლიკები მიიღოთ თუ არა ნათლობის გარეშე. ცხოვრებაზეა ლაპარაკი, ჩვენ ერთმანეთს უნდა გავასწოროთ. ცხოვრება და თავზე დასკურნა, ასხმა და შთაფლა. კათოლიკებმა დააკანონეს ცხოვრება. 1755 წელს, როდესაც კონსტანტინოპოლში შეიკრიბა კრება, აი რაც ჩვენ წაიკითხეთ, პატრიარქი კირილე იყო მაშინ, ეს ოროსი, რაც თქვენ წაიკითხეთ, ეხებოდა სწორედ იმას, რომ კათოლიკები უნათლებ იყვნენ ცხოვრებით და მოენათლათ თუ არა კიდევ ერთხელ ხელმეორებას. ხო. კოლივად იმამები გაგიგიათ ალბათ, ნიკოდიმოს და წმინდელი ლაპარაკი კორინთელი და ისინი. მათი დავა სწორედ იმას ეხებოდა, რომ რახან კათოლიკები ცხოვრებით იყვნენ მონათლულები, ამიტომ ისინი უნდა მონათლულიყვნენ ხელმეორედ, შთაფლით. და თქვენ აქ დასხმა წაიკითხეთ, და კი იყო საუბარი, რომ სწორად უნდა მონათლულიყვნენ შთაფლით. ცხოვრებაზეა ლაპარაკი. ერეტიკოსები თუ არის ნახსენები და პაპისტები თუ არის ნახსენები, აქ არის საუბარი ცხოვრებით ნათლობაზე. ცხოვრებით ნათლობა ნათლობა არ არის, დასხმით ნათლობა ნათლობა. ჩვენ წავიკითხეთ ახლა ნიკოდიმოს მიდას მოყავს წინა ბიბლიონი კათოლიკების სიტყვები, რომ დასხურებით და დასხმით ნათლობა ნათლობა და ნიკოდიმოს მილაში ბიბლიონი კათოლიკების თუ მაგალად ხარ თქვენ ახლა მე მავიცი რა ერთი და ერთი ამის ნამდვილად მინდა გიდე რა თუ თქვენ ჯერჯერეთ საკითხავი რატო მოყავთ ნიკოდიმოს მილაში თქვენთვის რატო არ თუ ავტორიტეტი რატო არის ეს ყება ავტორიტეტი როდესაც თქვენ მეჩუმეტე საუკუნიდან უკვე პატრიარქი ნიკონის გამოყოფილი ჩვენზე ნუ ლაპარაკობ ამას ჩვენზე ესენი არის მე ვარ მე ამას ვეკითხები არა მე ვარ საკითხი მოვიდა ეს თემა არის ის სხვა თემა არის თემა ბავშვი ეს სხვა თემა არის სხვა თემა შეხოდა თემა ერთი წელი შევდივით სხვა რამეს იქნება გამოყოფილი გადავიდეთ მაშინ ნიკონის თემაზე არადიმე ერთი ეს არის ზოგადი დახასიათებით. აქ დაკონკრეტებული არის. მე და ნიკოდიმოს თაცმინდელი, მე და კურადი მამები. ეს ხდებაც. კიდევ ერთი დავიმეორე. პატრიარქს ვთქვა. პატრიარქმა კირილმა ეს ხდება იმიტომ მოიწვია. და ერთ-ერთი ამ ოროსის ავტორი იყო ევსტატი აგენტის იტუბავიგია, ვინც ეს ოროსის და ვინც ამ ოროსის დაწერაში მიიღო მონაწილეობა. აქ პირდაპირ ხაზგასმული იყო ცხოვრებით ნათლობაზე. ეს ოროსი იმიტომ დაიწერა, რომ კათოლიკები იყვნენ დასხურები ტრიდენტის კრების შემდეგ და არა დასხმით. სანამ დასხმით ნათლავდნენ და სანამ საწერიეს დასხმა შეიძლება სანამ მაჩვენე საწერია დასხმით შეიძლება ნათლობა. კი, ორი შემთხვევა ავადმყოფები და არმარდეო. როცა მოწყვეტინეთ, ვეღარ ვაყალიბებ შემოსას, რომ შეიძლება რომ დავამთავროთ, რა. სანამ კათოლიკები ცხოვრებით ნათლობას დააკანონებდნენ, ანუ ამას წესად შემოიღებდნენ, მანამდე კათოლიკებს აი ბალსამოსაც უწერია, რომ ხან მიონცხებით ღებულობდნენ, ხან სინაულით ღებულობდნენ. და როდესაც უკვე წესად შემოიღეს ცხოვრებით ნათლობა ახალგაზრდა ხო ახალგაყოფილები სანამ უკვე სინანულით იღებდნენ დრო რო გავიდა მერე უკვე მიონცხებით მერე საერთოდ ყველა როდესაც შემოიღეს რომ ეს ცხოვრებით ნათლობა ტრიდენტის კრების შემდეგ მართლმადიდებელი ეკლესიის მეუთავლები იერარქები დაჩნენ კონსტანტინოპოლის პატრიარქი იერუსალიმის პატრიარქი და ანტიოქიის პატრიარქი იყვნენ ამ კრების მონაწილეები მიიღეს დადგენილებათ, რომ ცხოვრებით მონათლული ერეტიკოსები უნდა მიიღოთ შთაფლით ნათლობით, ხელმეორედ უნდა მოენათლოთ ისინი. რახან მართლმადიდებელი ეკლესიის წესი არის შთაფლით ნათლობა, აფარი საუბარი ნათლობით, შთაფლით ნათლობაზე. ეს საწერია შემახსენე, შენ გაიხარე, აი წუთი ბოდიში. შენობას უკვე ახლა დამადავით. ერთი რომ შთაფლით უნდა მოინათლოთ. ერთი წუთი. ამას დავასახე. დავამთავრე, ხო, არა, კარგი რაღაც. დავამთავრე, კარგი რაღაც ის უშთა. როდესაც
ეკლესია წეს კანონს, წეს იმას, რაც არის დაწესებული. აქ არ დაწერდნენ დასხმითაცნობას, რაც გამონაკლისი შემთხვევა კრების წარმომადგენლის დაწერაში თაბრიკნებდობა. წესი რაც არის, წესია, თაფლი დაწერილია კიდევ ასე, მაგრამ არის წესა. ამ შემთხვევაში დაწერეს თაფლი უნდა მოენათლათ ისინი, ვინც ცხურებით იყო მარტოები. ერთი ერთი წუთი მომისმინე რა. თან ყველაზე მთავარი კიდევ ერთხელ გამიმეორე რომ წვალებელზეა ლაპარაკი კაცო. ის რომ მართმადებლის მიერ მომისმინეთ, კარგად მომისმინეთ. ახლა როგორ წეს წერია? იმ წიგში ქართულ, ვინა ქართულა წავიდეს ქართულ ქართულერე. აჰა. Впрочем, православная церковь не отрицает крещение, совершённое через обливание. არო ახლა შენ წაიკითხე ერთი რაღაცას ერთ რაღაცას ბოდიშ ხდი ბარი გამონაკლისი თუმცა ეს ხდება გამონაკლის შემთხვევაში გეუბნები ჩვენ ახლა ჩემთან ეყავით დაზარში არის ემბაზი თაფლით ნათლა სამებაში ბავშვებს თაფლით ნათლავენ დინარი იმ არაბზე ნათლავენ ყარზე ნათლავენ დინარში ნათლავენ სამებაში არ ნათლავენ ახლა ჩავთო იუთუბი გავაკეთე თუ რომელიმე ვიღაცა რამეს არაკეთებს ეგეთ ბარას წესი სრულა გასაგებია პასუხი მე გეუბნები წესი რაც არის და უამრავი როდესაც მასიური ნათლობებისგან პირდაპირ თაფლით ნათლობი თუ ვიღაცა მღდელი რაღაცაზე კონკრეტულ ეპისკოპოსმა მღდელს უნდა გაარკვიოს ამასთან უნდა გაარკვიოს თორე მე გიხსნი რომ ჩვენ გვქავთ კითხვათ დასხმით ნათლობა პირდაპირ წერია ეკლესია დასხმით ნათლობას არ უარყოფს რადგან ამ დროს ნათლობის მატლი არ ხან გაკარდება მაგრამ ესეთი კაცი მოდლად არაკურთხო წერი მაგრამ ეს მონაზულია ერედიკოსის მიერ შესრულებული არაფერი პაცანევიძე ვარა კოკასა არა ბოდიში ვდი უფროსი კაცი ხარ და დიდი პატივისცემით შეიძლება შეიძლება დავაშვი მაშინ თქვენ რა ხან იზახეთ დასმით ნათლობა არ აქვს. მე არ ვიძახი. ერთი ძვიან ვიძახ დავაშულე. თქვენი იძახი გამაშულა. დასმით ნათლობა არ აქვსო. ვიმეორე, მაგრამ ამბობთ რომ დავარტყოფობის შემთხვევაში და დევნის შემთხვევაში, როდესაც ისინი დასმით არიან ნათლობები, ისინი მონათლობად იქნება. ამას ხო ამბობთ? როგორ? არა, არა. როდესაც დევნულებაში ამას აღიარებ. დევნულებაში როცა არის და როცა დევნულებაში არის და სარა უნდა ქვია ავადმყოფი არის დასმით მონათლობი მონათლობად იქნება ამას ამბობთ ამას უამბობთ ჩვენ ერთი ჩვენა ძულის კანონია ამას კანონია ხო ერთ სამს ერთი თქვენ ხო ამ გარდა საგანგებო შემთხვევების ხო თქვენ ამაზე პასუხი ვერ გამიცით რომ ავადმყოფობის და დევნილობის შემთხვევაში მონათლობი დასმით მონათლობი შემდგომ მეორე თუნდა მოიარეთ. ამაზე პასუხი ჩვენ ვერ გავაკეთეთ. ხო, ველოდები წავაკითხეთ. ხო, წავაკითხეთ. ხო, თქვენ ჩათ იმაშები, თვით მონათლულად დასმით მონათლულს, ავადმყოფობის და დემოგრაფიის შემთხვევაში, მაშინ ჩვეულებრივ შემთხვევაში დასმით მონათლული რატო არის მონათლული? ხო, აი პასუხი გაგენტესით. ხო, მაინტერესებს. ამ შემთხვევაში რამე ხანაერი მადლი მოქმედებს, ხანაერი შეიძლება. ეს რაც გაინტერესებს, ერთი წუთი. თქვენ ძანეთ ესეთი რაღაცა რომ როდესაც ავადმყოფიო მოინათლება მონათლობა დასმით ხო თუ გადარჩება ხელახლა შეასრულო ნათლობა ხო თქვით აქ ინაში აი ანუ სანამ მე მივიდა მე ვამბობ რომ ნათლობა საერთოდ არ აღდგება მე მივიდა ერთხელ კიდე მომეცით ისინი აი კამერების წინაში კიდე ერთხელ წავიკითხავ ამას მომეცით ხო 50 არ არის თავიდან არ უნდა გატოვარდი. თუ ბევრს დაგვეკარგე. არა, არა, წამების გამოიერო. 50 კანონი, ხო ქრისტეს სახელით. ეს კანონი აგოს ნახეზღების ჩათი მოსახლეა. არა, კანონი, კანონი. ძულის კანონი. თუ რომელიმე ეპისკოპოსი ამდენმა შეოს არა სამძვის თავდა ერთი საიგნოს კმედების არამედ ერთგზის და ეს უბრალოდ მიმართა აღეს აქ ლაპარაკ კიდევ ერთხელ გამემართ. ნუ თქვი, რომ ჩვენ სამჯერ ვაფლობთ, იმიტომ რომ სამჯერ ჩაფლა, შტაფლა ნიშნავს როგორც ქრისტე მოკვდა და სამი თვე იყო საფლავში. ამიტომაც კაცი სამჯერ იფლობა ემბაში მთლიანად. ეს ნიშნავს, რომ ქრისტეს ერთად მოკვდა, გაცოცხლა და აღსდგა და გაცოცხლდა და ამოდის და ემბაზიდან ამოსული კაცი ემსგავსება მკვდრეთით აღდგა იესო ქრისტეს და ნათლობა არის იგივე ჯვარცმა. ამიტომაც ნათლობა სლავურად ქრისტიანია, კრესტ.
სიტყვასიტყვით რომ გადაცანო ნათლობა ნიშნავს რუს აი სლავურად ნათლობა არის ჯვარზე გაგრას ნიშნავს. ამიტომ წერია რომ თქვენო სამჯერ თაფალითო კაციო როგორც ქრისტე მეუბნა და გაცოცხლდა სამი დღე იყო და მესამე დღე სამკე და არა ერთხელო. იმიტომ რომ ერთხელ შთაფლა ნიშნავს მარტო სიკვდილს და გაცოცხლებას აღარ ნიშნავსო. აი ეს არის რა თქვენ წამაგიდეთ. კახალ ოფისებს. ანუ ესა ეხა გადავდივარ ამის განმარტებაზე. ეს ყა ინტერპრეტაცია მაგას მოწმერებენ ხო? ხო, ეხა მე ამას ვკითხულობ და ამას გავუშვებ YouTube-ში. ამას ყველა უყურებს. გიგანაცო. ჩემ ლოგიკასაც სათაური ქემშოლობასაც ერთად უნდა შევათავსოთ. კი, არის ეხა სათაურს როგორ შეათავ ნეგარის, მაგრამ მე გეუბნებით რომ ამას მე ვაყალები მართმადიდებელ ეკლესიის სწავლებას და ვიცი აი ამას ნიშნავს შტაბლა აუცილებლად სამჯერ და არა ერთხელ. აუცილებლად სამჯერ. სწორია. სამჯერ არა ერთხელ. ეხა მეორე. თქვა თუმცაღა მართმადიდებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლისღებას, რომელიც წყლის გადასხმით აღესრულება, რადგან ამით ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ძალა. მაგრამ უშვებს მას მხოლოდ და მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში. რომელიც გამონაკლის შემთხვევა. დევნილობა ცოტა წყალია, არ არის წყალი. უდაბნოში ხვდება კაცი და მაგ დოკჭიქაში წყალი. ვასხავ თავზე სამჯერ. აი რაც ახლა შეგვი ქვიშით, მაგრამ ქვიშით რომ უნდა ის არ მიიღეს და გაუშვეს იორდანეში მოსანახულად. ეს ლოგიზია მიჯაჭული კაცი და ვერ მიდის და თავზე ვასხავ წყალს. დევნილობა არის ქრისტიანობის და დევნილობაში ნათლობა კაცი. აი ესეთ შემთხვევაში წერილი ეს არის ნათლობა. ეთანხმებით ამას? ჯულის კანონს მოციკულთა გამარტივება. სასახლის გამდევნილობა არ არის. გამონაკლისი შემთხვევაში ეს ფუტი გამონაკლო გამონაკლისი და მიღწეული ამატყოფობა. არა, მარტო ამას ეთიკოსი უყურადღებით ხავს უნდა ფიქროთ არის სიტყვის ძალიან დიდი მნიშვნელობა თვითონ სიტყვებს. ხო, ანუ გამონაკლის შემთხვევაში და მაგალითად ამატყოფობა. იქ არ არის ეთქერაცი და შენ თვითონ ახლა გამონაკლის შემთხვევაში არა, ის ამატყოფობა ოდენაცერია? გამონაკლის წაიკითხე. გეუბნებათ? აი, დევნა პირველი საუბარი. ერთი წუთით რა თქვენ უერებით, ერთით რა? დაჭედი კახა. იცი სადაც არის. აი ხა. აი. თუმცა მართმადებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლისღებას, რომელიც წყლის გადასხმით აღესრულება, რადგან ამით ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ძალა, მაგრამ უშვებს მას მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში მოწყდა 57 კანონის განმარტებას ჩვენ ვიხილეთ, რომ ზოგი დაბრუნდება. და გაგარდინა. დევნა ნახსენებია? ა? დევნა ნახსენებია. ასე რა თქმა უნდა ნახსენებია? ახლა ამატყობო კი? სადა რა წაიკითხე ამტომასე? შემთხვევის გამო შტაფული და არ მოინათლებ. თუმცა მართმადებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლისღებას, რომელიც წყლის გადასხმით აღესრულება, რადგან ამით ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ძალა, მაგრამ უშვებს მათ მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში მოწყდა 57. მხოლოდ და მხოლოდ წელი. ხო, მხოლოდ და მხოლოდ. ხო. ანუ ზოგიერთ შემთხვევაში. საწერი ამტყობებამ მითხარი. აქ წერია სადაცან. არ სადაც წერი. სამოწმობა ამ აღი განმარტებაში წერი. განმარტებაში. და მომისმინე ჩემო განმარტებაში. განმარტებაში წერია. ამაში ხო, ამატყობა და დევნილობა წერია განმარტებაში. მომისმინე. აი ლაპარაკია. აქ რომ მარტო ავანტყობა იყოს, ეხლა მომისმინე. აქ რომ მარტო ავანტყობა იყოს, ეწერება და მარტო ავანტყობის დროს. აქ წერია გამონაკლის შემთხვევაში. ეს გამონაკლის შემთხვევაში შეიძლება ძალიან ბევრი იყოს. და რაც არ უნდა იყოს და გამონაკლის შემთხვევაში ლაპარაკი. დევნა არ არის გამონაკლის შემთხვევა. დევნა არ არის გამონაკლის შემთხვევა. არა. შეიძლება დევნა პირველი საუკუნიდან მიდიოდეს. რას ველაპარაკები შეფაცო? შენ სადმე წერია მაჩენი? ანუ თქვენ მაგას мама დავით სადმე თუ წერია დევნა დევნის გამო სამჯერ მარტო ვასხათ. არ უნდა მამები როგორი ნაცლებოდნენ? სადმე თუ წერია თქვენ თუ ამას მაჩვენებთ? მისმინე ისერია ბაზო სამჯერ. დევნის სიყვარულით ხო? სადმე წერია დევნილობის გამო სამჯერ შეთავლა შეასრულოთ და შეასრულეთ ყურება და ცხურება. სადმე წერია ერთი წუთი მომის. არა, კითხვა დავსვი. დასვნა. ქრისტეს მიერ სიყვარული. არ მიდეს ქრისტეს მიერ სიყვარული. აბა, ლენინის მიერ გაცნარდი. ხო. ჯერ ჩვენ შევთანხმდით, რომ ერთი კაცი მე საათია მაცნარი და ერთი კაცმა ისაუბრდა მთხოვა, რომ ხო და მე რა იმანა და იმანა შეთავაზე ხო? არა, არა, ვერ მოგცე. მინდა მამას. ვერ მოგცე მაცის უბრალოდ. როცა ჩვენ შეგიძლიათ ახლა. ეხა ბავშვი გონ შეგიძლიათ? არა, მომისმინე. შეგიძლიათ ამიდეს? არა. უკეთო. არა, სამგაზრეს ცენტრა თემბაში შამზის ერთის. აშტაიმოს შეხოთ ხოლმე გერმანი ვერ მონაზონ. მე რომ მინდა ესთვის ავტორი. გერმანი კი არა, მე გადმოცემ სიგნალი ვისინაც არ მინდა და რომელიც აუკუნეშია და ბინარი საერთოდ არ არის. უკეთო არა, სამგაზრეს ნაგელს ცენ და ემბაში შამზის აშტაიფანონ
ნათლისება არ იქნების ეს ავტორიტეტი მოწაფე იქნება ბოდიში ჩვენ და შენ ხარ ავტორიტეტი ვიცი მისი ავტორიტეტი ماشي არ გასაო ამან ხო ხო ეს არის ამობს არ იქნების ამისათვის რაიმე ვინაიდან თვით უფალმან ჩვენმან თავისისა პირითა ბძანა ნათელსმდით სახელით ამისათა და ისათა და სულისათ ისათა ამისთვის ვერ ვინ შემძლებელას ძინა ავტომატ სიტყვისა ამის კითხვა უკულ უკვეთო სრულია წყალში არ შეიყვანონ ნათლისღება არ იქნების პასუხი მოძღარი პასუხობს თუ ვინმე სნეულებისათვის ანუ სხვათა უცხოთა მოძღრებისა შეწყნარებისათვის ანუ დაზარებისა და უნა ნულებისათვის სრულია თელა წყალში არ შეიყვანონ და ემბაზის წყლით დაუსველებელი და მსრალი ასო დარჩეს მომნათლავ იყოს. ერთი პატარა ასოც კი რომ დარჩეს მომნათლავი, აი ყური ან ფჩხილი თმა რაღაცა ერთი პატარა ასოც კი მომნათლავი დაუსველებელი დარჩეს. ნახოს შესაძლებლად არ ითვლებო. ერთი ზოთი მომისმინე რა. ჯერ თქვენი ჭირი. ერთ დაწყარდი დენგენაც. მიყვარხავთ ყველა კითხვაში. არ მიდეს ზედმეტი ლაპარაკი და ლიტონი სიტყვები. ეხა გეუბნები. ჯერ ესეთი ვინ რა ვინ დაწერე, მაინტერესებს პირველი. აბდოსიშა კონკრეტული ადამიანია გემო. ვინა? სწავლება თუ ვითარ ბარტეს მოძღვას ვინა და მოწაფისა გერმანე ვდელ მონაზონი. ვინა არის გერმანე ვდელ მონაზონი? არავინ მომო, მე თუ შეიძლება. ერთი წუთი. ერთი წუთი ვინ არის გერმანე ვდელ მონაზონი? აწერია ეს და დაგიკითხავ ახლა. ეს რა მოგიტი ხო? წინდა მომა. ერთი წუთი. დაგიკითხავ თუ ვინა? მოიწყვეთ. წინდა მომა. წმინდანი არა, ჯერ ესეთი წმინდა ჯულისტანოს ვინ წერდა? წმინდანი არა, მოციქულები წმინდანები არია? წერია სამწის ბიჭები, მოციქულები. ხო არიან, როცა წმინდანები ამობენ, მოციქულები. სამწის ვინც არ შტაპლას განიკვეთ ერთი წუთი. წერია, დიდება უფალს. ხო და მომისმინეთ ერთი წუთი დაწერე. ჩვენად მოხდეთ სტუმრად. არა, აზრი აღარა, მე ვამთავრებ, უკვე უბრალოდ რაც გადავიდე, ძალიან კარგი, მადლობა ღმერთს. მე უბრალოდ ხალხს დავანახე ფეხლა. ქვედა საფარო. ეხლა მე გეტყვი, მაგრამ საბოლოო გავუკეთე პრეზუმენს. ხო. ეს რა თქვენ წაიგითეთ? გეკითხებით ვინ არის გერმანო დელმა, ვინ არის გერმანო დელმა? მე მიჩნევს ჯულისტანო. ხო და ჯულისტანო შეწერია. ჯულისტანოდი გადაწერილია. სამ მეორე წასტაპლას განიკვეთო. რომელი ჯულისტანოს წერია? აბა, დაჩიკურდა 51 არის? აბა გადაშალე 51. ერთად გადავშალე. ერთად გადავშალე. გადაშალე, გადაშალე. შენგენაცო. აა დაწნაში გადაშალე. სამზის ვინც არ შტაბლა? აა გადაშალე. ვის წინამდებარი? აბა მე ეს. ეს არის წინამდებარი. კარგად წაიგეთ ვის წინამდებარი. თუ რომელიმე ეპისკოპოსი. ეპისკოპოსმა. ამ დელმა შეასრულა არა სამზის შტაბლა, ერთი საიდუმლო ქმედებისა. განიკოს კახეგარი იერარქიაზე ხო 1.14 მასაკა გასაშალე გიგანოში მოიცხა ეხლა აქ წაიგეთ აი ჩვენ წაიგეთ სამზის შტაბლაზე ელაპარაკე წაიგეთ კი ერთ წუთი ვერ ხო აღარ წაიგეთ ეკლესია იმდენად კაცრად ადევნებდა მასკურს აი ჩვენ წაიგეთ ხო მივედი აქედან მივედი რომ მეთქი კი არ მიხოდი აქედან წაიგეთ მოკრებელი რატო უნდა იყოს ეკლესია იმდენად კაცრად ადევნებდა თვალტუნს რომ ნათლისღება შეულებრივ შემთხვევებში მხოლოდ შტაფლით და არა წყლის გადასვლით. აი პასუხი შენ. რომელიც უნდა გაეცა? ამან გადასვლა. ამუ სულ უკვე შემდი ადევნა იმას. ხო. ესე იგი, შეულებრივ შემთხვევაში და არა დევნა საქმეა. არ უნდა ყოველში და გააგზე. საქმეა. რა თქმა უნდა, კომენტარებს აღყოფეს ამთელი საქართველოს. გააგზელეთ, გააგზელეთ. ეკლესია ჩვენად კაცრად ადევნებდა თვალყურსო. ნათლისღება შეულებრივ შემთხვევებში მხოლოდ შტაფლით და არა წყლის გადასვლით აბსურდულია. გიდება მე და ავტორია არა არ დაამთო ეხა მე და ავტორია ეს მე ერთ წუთი მოატრიალეთ აი ამ კაცმა დაიგონე სახე ხოჩანს ამის წაიკითხა ეხა მე წავიკითხა რაც არ წაიკითხა ხელი გეუბნები ხო თუმცაღა მარტ რაც არ წაიკითხა იმას კითხული ხო თუმცაღა მართლმადებელი ეკლესია არ უარყოფს ნათლისღებას რომელიც წყლის გადასმით აღესრულება რადგან ამი ჯერ კიდევ არ ნადგურდება საიდუმლო ძალა რადგან ამას რადგან უშვებს მას მხოლოდ და მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში. მხოლოდ და მხოლოდ და გამონაკლის შემთხვევაში. რა თქვა წაიკითხე? ხო, ხო. რა თქვა წაიკითხე? რა თქვა წაიკითხე? მე ვამთავრებ ერთ საუბარს სენგენაც. დაძლობა ღმერთს. ასო თქვენ გაქცეთ. ეხლა ჩუმად ახარ, ცო, თქვენი ხმალა ასო ისემ აღარ თქვენი ხმალა, აღარ შეულებრივ შემთხვევაში ამიტომ რომ თქვენ ეშმარდა მაგ ინტერესს. მე
ხალხი რო უგურებს ამას კონსტანტინოპოლის მუნიციპალიტეტის კანონი აღარასთან ეს ჯერ კანონი ეს კანონის რანგში აყვანა საერთოდ არ შეიძლება მე მოხსათ ვლება ეს კონსტანტინოპოლის ოდისკრების მეჩვენე კანონი თუ თვით რა წერია აი ეს რა აი კონსტანტინოპოლის აი შეგაჩერდი რა გაჩერდი ერთი თხოვა სხვა თემა არის ერთი სხვა თემა არ არის ერთი ჯერო ეს ნათლობა არ არის ცხურებით და პოულებით ნათლობა და მეორე ესეთი იშვიათ აი თუ აქ რასაც მეუნეოდი რომ აი გამონაკლის შემთხვევები არაფერს დიდებს არ შეიძლება იყოს კანონის რაღაც აყვანილი შენგენის ვის აკეთებს ითვლებაოდა ვის ითვლებაოდა ნათლობაში ყურავა ხა რა თქვი ნათლობა არის და თავზე დასმო ხო ჩემო კანონი გეუნება რომ ეს არ არის ნათლობა ფირფასო მაყურებლებო აი თქვენ ახლა ხედავთ მე რასაც ვლაპარაკობ ეგლესიის გეუსაყურეთ და გესმით ადამიანს უხსნი და რამოდენიმე ჯერ ერთი და იგივე სიცახის მე არ ვაკიდებ კამაც არც ამაკ თქვა იმის ილუზია რომ ამ ხალხს მოვაქცევ, იმიტომ რომ დიდი წმინდა მამავე ყუნაიყოს ჯვარი გადასახადოს მაგ ეს ხალხი ჭკუაზე მოიყო. მე ესეთი რამე არ შემიძლია, მე ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ტელევიზორში ყურები ჩვენ გავხსნა. ვინ არიან ესენი და ვინ არ ჩვენ? მე უხსნი რომ ეკლესიაში ეკლესია ყველა კაცო რა მასპინძლები და სტუმრები. მასპინძლები და სტუმრები. კი ბატონო. მე ყველაზე მართლმადიდებლები ვარ. ხო, ნუ ახლა რა ვიცი რომ მართლმადიდებლები ვარ. თქვენ ახლა გამოდიხართ მე პირდაპირ იყვი შემოვიდა. აი იყვი. ხოს ხოს მოუსმენ ამას. ჯერ მე ვიყვი და შედგი და მე დავამთავრე. და მე ფიქრობ დავამთავრე. აი ყვა. მე პასუხი აწყურებ. აი რა დავამთავრე ჯერ ეკუმენის დანაგოსაობრა კიდე თვალებლობაზე. ანუ ვალერი არაღიადებს არც ეხლა მე გამონაკლის შემთხვევაში გამონაკლის შემთხვევაში არ უნდა დაგიყანოთ ჩუმა ჩუმა და არც არ ამინა კარო. ჩუმა არაღიადებს მაშინ უშერპოთ. ჩუმა ხალხი შეკოთ შეძდომა ჩუმა წარმოიდგინეთ გამონაკლისი და იქ დაასრამდი მაშინ აკრძალეთ საქართველოს კაცებში შეულებრივ შემთხვევებში ნათლობა. ბოდიში და ნათობა ყურებით შეულებრივ შემთხვევაში 50-ის კანონში დაწყვეტს ვალერი არაღიარებს არც გამონაკლის შემთხვევაში დასმით აღსრულებულ ნათობას და ეს ადამიანი ხელმეორედ შტაბით უნდა მოინათლოს რისი დამადასტურებელი საბუთების მანერ მოიყანა და შემიკიდე შეხელ წავიკითხა ვერდაბაცას. ვერ მოიყვანე ეს სტორსარვისები. შეიძლება თუ არა ჭეშმარიტად ჩაითვალოს ნათლისება თუ ის აღსრულებული ავადმყოფობის დროს და საჭიროა თუ არა ნათლობის გამეორება. ნიკოდიმოს მილაშის ნეოფესარის კრების განმარტებას მიტყობა. ხო. თუ ის გამოჯამთელდა, ანუ კიდურე შემთხვევაში რაიმე დამატებითი ქმედებით მისი სრულყოფა. ეს დავა იმდენად შორს წავიდა რომ ეს მინდარი მომისას ნიკოდიმოს მილაშის ნეოფესარის კრების განმარტებას. განმარტება მილაშის. ეს დავა იმდენად შორს წავიდა რომ ავადმყოფობისას მონათლოს აღიარებას კი არ უნდა ჭეშმარიტ ქრისტიანებმა დასაც თქვენ იზრდით. სხვა მიზეზთა შორის ამასაც ასახელებდი რომ მათ წყლის გადასმით ნათლავდნენ და არაშთაბით. ესე იგი ის ადამიანები ერთ-ერთში გემს გამსებოდნენ თქვენ. და ამ დავაში პირველი გადამწელი ხმა კიპრიანე აიმავრა წმინდა კიპრიანე კათეგენეზია ლაპარა. კეთილმსახური მაგნუსის კითხვაზე უნდა ვაღიაროთ თუ არა ჭეშმარიტ ქრისტიანებად ვინც საფრთხე მადლი ავადმყოფობისა და განმრევლობის დროს მიიღო. და რა სასხო? ისინი ხომ მთლიანად არ ყოფილან გამოსნის წილ განბანელი არამედ მხოლოდ და ჯერ თქვი თუ ერთი ადგილიც არ გამოჩეს. არა, გარდელენ რა სასხოს მე რომ კიპრიანე უპასუხა რომ ისი აზრით ისეთ ასეთები აღიარებულ უნდა იქნენ ჭეშმარიტ ქრისტიანებად. დამთავრდა. ამას პასუხობს. ეხლა კი ერთი მამა კიპრიანეს გარანებას ხობს ერთი წუთი თვითონ როგორ ზენებოსო აუ ეგ რა ხტინესო და ამოიღო კრედიტი მე ამოიღე სახში წაიღე კიპრიანეს აზს ახლა ნიკოდიმოს მილაში ეუბნებს კიპრიანეს აზს ეკლესიის სხვა მამები და მასწავლებლებიც იზიარებდნენ ეს საკითხი დაუყოვნებლი უნდა გადაწყვეტილიყო აუცილებლად სწორად ამ აზრით რადგან ახალი შემოსული იყო ბავშთა ნათლობა და პედო ბავტიზმი დამყარდა ეკლესიაში ჩო თქვენ ამას არ აღარ ეგა მეორე თქვენ ხართ არა ქრისტიანების ძველ მართმადებლები ვინ რა ძველ მართმადებლები თქვენ ზე არ ამას ამაზე ველაპარაკი წება მომდა რა ველაპარაკი მე ა თქვენობით ველაპარაკე მე შენობით ველაპარაკე მე ამას მივარტავ თქვენობით იქ გაიგებენ იუტუბეროთ თქვენ სამივეო ხო არ ვიცი თქვენ ვართ მართმადებლები მოსული არ ძალიან კარგი ახლა ლაპარაკობ ძველ მესტილეებს ძველ მესტილეებს ლაპარაკი აქ მე ვთქვი და მე ახ ძველ მესტილეებს ლაპარაკი საბოთ ერთი წუთი მომიწონა ეკუმენიზმი და ნაკოდი ერთი საკითხი დაწნადი კაც ზოგს უბრალოდ ახლა თქვენ რა საკითხი ძაქ სილის სამე
დაბას ხარკონდა საერთოდ. მე ვარ მასპინძელი და მე ვადგენ ჩემს რაზე უნდა ვილა მასპინძელია უფალი აქ. გასკვია წეს ხო შეიძლება გოზა დაგმნიშვნა და ნათობებს მოვისმინე. თქვენო მოსულიყო 2 საათი. ეკლესია 5 წუთებზე და ლოცვა 5 საათზე და ახლა სხვადასხვა ეკუმენზე დაგელაპარაკები კაცო. კი ლოცვა 54 კანონის განმარტებაში შეერთობის წოდებაზე ეკლესია იმდენად კაცრად ადევნებდა თანყურს რომ ნათლისღება შეულებრივ შემთხვევებში მხოლოდ შტაფლით და რაცხლის გადასყვით დასრულებულიყო რომ დასში სასულიერო დასში ამ პირთან მიღებასაც კი კრძალავდა დიდება და მადლობა უფალს გადაგრესებით ამინ ისმეთ ახლა ხო ახლა ერთი წუთი თავი რამე აი როგორ თქვენ მისმეთ ესე მაინტერესებს თქვენი რო გავაუსმენ ახლა თავს ვლაპარაკობ წმინდა კიპრიანი კართაგენელი ამოს ესეთ რამეს რომ ადამიანი შეიძლება სასწაულებს აფასრულებდეს ყველაფერსაკენ, მაგრამ განხეთქილებაში მყოფი კაცი გაჩნდეს. განხეთქილებაში ყოფნა არის სული წმინდის გმობა. და რას ნიშნავს სული? განხეთქილება ერთი წუთი. დაწნარო და მომისმინო კაცო დაწნარდი და ერთი წუთი დაწნარდი კაცო. მომისმინო. რას ნიშნავს სული წმინდის გათემა ეს განხეთქილება? სული წმინდის გმობა. სული წმინდის გმობა ქმედება. როდესაც სული წმინდის მოქმედებას უარყოფს კაცი. სულიწმინდის გმობის რამოდენიმე გამოვლება, პირდაპირ სულიწმინდის გინება, თვითმკვლელობა, არასწორი სარწმუნოების მიდურობა სულიწმინდის გმობაა, თქვა კათოლიკობა სულიწმინდის გმობაა, პროტესტანტო მიდურო და ერთ-ერთი სახეობა მოგწონს ის და ერთ-ერთი სახე სულიწმინდის გმობის არის, როდესაც შენ სულიწმინდის მოქმედებას უარყოფ. თქვენი სწავლები და გამომდინარე რამოდენიმე ჯერ გამეორეთ, უარყოფთ რომ მე რო თავზე კაც წყალს ვასხავ, ეს ნათურობა. თქვენ ძალიან დროს თავზე შტაპლავთ. მე ვსკავ. ნებაზე გავთ დიდი. გაჩერდი ერთ წუთი რა კაცო. ეს თუ თავის პირით ამოს კაცო. გაჩერდი. როდესაც ადამიანი ნათლავ მივედი სახში, ხო, და ამყოფი წეს ლოგიში და მე ამ კაცო ნათლავ. მივედი და ბავში წეს ინკუბატორში ყდება. მე ამ ბავში ინკუბატორიდან არ უნდა გავამატოს. მივდივარ და ამ ბავშვს ნასხლა ვათხავ თავზე, თქვენ მეორეთ ეს ნათურობა არ არის. ერთი მე არ მითქვია ეგეთ რაღაც. გაჩერდი თუ არ გითქვია, გამაცადელა, მაგრამ მე გიცხარ. 19 საკუთრივ შემთხვევაში. წერია კანონი. ერთი წუთი და ერთ რამზე შევთანხმდით. თქვენობით რომ ლაპარაკობ, მე თქვენი არ გულისხმობ. ვიგენაც. მე უბრალოდ ამ ადამიანს როგორც პატივსაც თქვენობით ეს კაცი შენობის ველაპარაკობა. მე ველაპარაკობ თქვენ რომ ქრისტეს შენობით საუბრები და არ იყოს ქრისტე ქრისტია და ეს კაცია. ხო და ეს არა თქვენ ვინ არის რო თქვენ შეიძლება ესე გამზარდა ესე გამზარდა სპეციალისტი ოჯახში მრევლი თქვენობის მომმართავა ოჯახში ესე მასწავლეს რა თქვენ მომიჩნევთ ვინ არის მარში და სად არის თქვენ მიხარით და როდესაც ადამიანი ეკლესიაში ასრულებს ნათლობას ნათლობად არ მიიჩნევს ზიარებას ზიარებად არ მიიჩნევს აღსარებას აღსარებად არ თვლის ეს კაცი ეწინააღმდეგება სულიწმინდის მოქმედებას ამ ეკლესიაში და არის სულიწმინდის მობელი და ეს კაცი სისხლით ვერ ჩამოიბანს თავის ცოდვას. ამიტომაც წერია, რომ განხეთქილებაში მყოფნი ბასილი კალავეშვილი, აი ეს ძველი მესტილეები, თუ ესე დარჩნენ და შეიძლება რაც კი დავარქვათ, ლათინო პაპისტები, ვინც არ უნდა იყოს, არც არ უნდა დავარქვათ ამათ, სანამ ისინი აქ მესტილეები რა დავახსენეთ, ხო და ვილაპარაკეთ რა ძველ მესტილეებს, ალბათ ბუდის კავშირი. ეს შენ არ ხარ, ბუდის ვილაპარაკო კაცო, შენ მართმადებელი არ გულისხმები რა? ახა, მე თუ მადროვ. ძველ მართმადებელი რომელსაც მე ის სიყვარული თქო და რომელსაც ილია მეუბრემ, მე უკიცე მე რა. ახა, ერთი თუ ერთი ძველ მართმადებელი რომელსაც ილია მეუბრემ 1971 წლებაზე ლაპარაკი ისწავლა თითებით აღუნდა ელაპარაკო ხო აი უნდა პირ ყურადღება იმასაც რა აღვინდა მაგრამ ფილაშენ ახლა თავშამარტი ისე მითხარ მე არ მეტყინე ვიცი მე არ გესმის ალექსიდოვის ამბავია ილია მეუბრემ ხელი მოატერა რუსეთის სტუმაზე ეპისკოპოსთან სტუმაზე და მაგრამ არა თვითონ ისეა გაჭერდი ერთ ადგილში და დაცხადოს ძველ მართმადებელ ეკლესიას მომისმინდა ერთ წუთი და მე ერთ წუთი მომ შენდაგილიო მე რა უნდა დამიჯერ ჯურის კანონსაუბრებს შენ და მე შენ ჯურის კანონსაუბრებს შენ და მე შენ თვითონ ნახავ სამსი შტაფლით და თქვენ შეგუნები რომ აბა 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 მოგლეთ ჯემო ქრისტეს მიერ ძმო თელეთ ერთ დაღს დაფარო მე შტაბლა ჯობია თუ ყურება რომელია სამდღინა მე შეგვიძლიათ თული ამ ყოველს პასუხი გავცე, იმიტომ რომ ერთ საათი ამაზე ვლაპარაკობ და ჩემი პოზიცია გასაგებია, ჩემი ეკლესიის პოზიცია გასაგებია. და თუ კი ვინმეს აქამდე ეჭვი ქონდა, რომ რატო
თავზე დასმით ნათლობა თუ არა, ეხა საბოლოოდ ჩამოვაყალიბოთ, რომ მართლმადებელ ეკლესიაში არის წესი შთაფლით ნათლობის, მაგრამ ეკლესია იძახის, რომ გამონაკლის შემთხვევებში და ეს გამონაკლის შემთხვევები რამოდენიმეა. სულის გამოში წერია ეს სიტყვები გამონაკლის შემთხვევებში? დევნულობა წერია, არ წერია? და სამარებაში წერია, სამგის შთაფალიო? ქრისტე რამდენჯერ შთაფალია? შთაფალიო წერია სახარებაში? ქრისტე მხოლოდ სახელითა მამისაიდა? ეჭიწაიდა? ქრისტეს ქრისტე სახარება არ არის. დადეთ და მოიმოწაფეთ, წარმართეთ. დადეთ და მონათლეთ. სახელითა მამისაიდა? ეჭიწაიდა და სულისა სახარება არის. საწერია შთაფალია. არა, არა, მათ სახარება სახარება არ თუ არა? საწერია შთაფით მოინათლა. ხო, დღეულება მაგას ნახსობა საწერია. გამიწი, გამიწი. ქრისტე არ თუ არა სახარება? ხო. როგორ მოინათლა? როგორ მოინათლა? იორდანეში როგორ მონაკლა? როგორ მოინათლა? საწერია, დამეკითხა საწერია. სამი იორდანეში სახარება და საწერია რომ დამასკოში დასხმით მოინათლა ქრისტე. ბიჭო, იორდანი იორდანეში დასხმით მოინათლა ქრისტე თუ შთაფით გეკითხები ხო? მეკითხება შთაფით მოინათლა ქრისტე თუ დასხმით? შენტი ავტორიტეტი თუ იორდანი დამა? ჩემთვის ქრისტე ავტორიტეტი. შთაფით მოინათლა თუ დასხმით? ერთი წუთი მომშე გამასაბარში პარულით ვთხოვო. შენ რატო ლაპარაკ? ქრისტე შთაფით მოინათლა თუ დასმის შენ რა საწერია? მიხაილო შტაფით მოინათლა. შენ ხომ მეუბნებო შტაფით მოინათლა? საწერია წამეკითხე სახარება გადამიშალე. მე იორდანეში ყავში ქრისტე იმითო შთავიდა რომ დასმის მოინათლა იორდანეთლისებს. რაც რაღაცა წყალში დაიფლა ბოლომდე არის ხოდა წყალში და იოანე ნათლისმცემელი თავსავდა. ესე იგი შენ ამკისებ ახალწავლებას რომ ქრისტე კურებით მოინათლა? ახლა ერთი ქრისტე კურებით მოინათლა? ქრისტე კურებით მოინათლა ახლა ამკისებენ აგენ. არ შეიძლება არ ახუარებს წამები. არი ახაურა. შტაბიდან მოინათლა ქრისტე? შენ მიიგე. ქრისტე შტაბის მოინათლა. საწერიო შტაბი. საგები და მამის ამათ რო ამ მონათლეთო. იორდანეში აგარ კიდე მე მომისმინე რა. ჩვენ ახლა ხედავთ კლასიკური ნიმუში ნახეთ როგორ საუბრობენ სექტანტები. სექტანტი ვინ არის? ესეთი საუბარია. სექტანტი ვინ არის? ესეთი მართლმადებელი ქრისტიანი ვარ, ქრისტეს გარეგაციო. ხო და მომისმინეთ ერთი წუთით ზუსტად იგივე ხდება. იაგოვას მოწვევთან საუბარი ბოლოში ესე თავდება. მე გეუბნებით რომ ჩვენ ახლა ეყავი ქრისტეს საუბრის და ხედავ, როდესაც მამაო უსვავს კითხვებს, პირდაპირ ეუბნებიან არასდროს თქვილს და ამბობენ ფაქტიურად, რომ ძანდა თქვენ. და ბოლშევიკები ვარ? ხო და აი ესეა ჩემო მამაო უსვავს. ეხლა მამა აკაკის ბრევლი ვარ, მელიკიც. ხო და ჩემო ქრისტეს მადლობა ჩვენ ახლა მოუსმინე და ჩვენ ვეცადეთ ორი მდელი ვარ და დიაკვანი წარმოგვეჩინა საეკლესიო სწავლება. გაგვეგებინები და ჩვენ თავს კი არ ვიმართლებ, გადაგებ და ყველაზე მთავარი ის არის რომ ჩვენ არ ჯერათო ქრისტე შტაფრით მოინათლა, ხო? ნუ გადადიხარ. ნახეთ ყველაზე რას. აი, სამწუხაროდ სამწუხაროდ ბოლოს არ არის ქრისტე მოინათლა. გიქხები ქრისტე იორდანეში მოინათლა. ჩვენ ახლა დესმით ალბათ ფორი საუბრი ჩხუბი. არ არის ახლა როგორ მოინათლა? როგორ მოინათლა? ქრისტე როგორ მოინათლა? მიპასუხო. როგორ მოინათლა? იორდანეში ხო? როგორ? შტაფით თუ კურებით? და თქვენ რომ ამტისებთ, მაიდანში შტაფით რო წერიაო, ჩვენ იმას ვამბობთ, სახარება შეიძლება არ არის და როგორ მოინათლა? ეს დააფიქსირეს ქრისტე მოინათლა. იორდანეში. მე ახლა მარა, თქვენ ამტისებთ, არ მონათლა ქრისტე. თქვენ ამტისებთ, ხმარობთ. ხო ხმარობთ შტაფითო. არის დაფიქსირებული ეს ტერმინი. მაშინ მამა დავითი რატო შტაფლავ ერთი წუთი? რომელი სწავლებიდან გამომდინარე? ერთობა ერთი წუთი მომიში. სახარებაში ჩვენ ესე ხო არ ვიბენ? მამა და მამა ნიკოლას სამბოლო მამა წასავლებას რო შაფი მოინათლა ქრისტე. ეხლა ნახეთ რა შეასახმე. ერთი ბოლო კითხვა და მე თქვენ მაჩვენეთ საწერია რომ ქრისტე კურებით მოინათლა. ერთი წუთი გაჩერდი რა. მერე საწერია. ერთი წუთი გაჩერდი. არ საწერია. საწერი სექტანტური რა. არ საწერია მერე. რატო გეუბნებით ამაზე ჩვენ მამა და მაგრამ ნიკიჩერდი აგე წყალში დაფუნია რა. არ საწერია. მამა დავით. ახალი სწავლება. ანუ ჩვენ ახლა კიდე ერთხელ დავწერთ ამ ხალთან შეიძლება ერთხელ შეხდით და უკვე ნახეთ რა, მაგრამ ნახეთ როგორი სურათი დახატეს. ჩვენ ვეკითხებით ამათ. დასვეს კითხვა ქრისტე როგორ მოინათლა? ჩვენ ვეკითხებთ როგორ მოინათლა? შტაფლით უგუნებიან, საწერე ვეკითხებთ. ჩვენ დამასკელის მართლმადებელი საწმუნოს ენდი დაგოცება წიგში. მომისმინე, დასაგებია სახარებაში საწერებს. სწორამეს არ ვიცახი. ქრისტე ამბობს, ადი და მოიმოწადეთ მონათლა. სახელი და მამისაიდა. ქრისტე არ ქვა სახარებაში საწმისაიდა. ამინ.
Пасти дигино да ци Христе. ამ ხალხს მეტი სალაპარაკო ჩემი რაცხა რომ მიდია ნაჩვენეს არ ვერები არ ნაჩვენე რომ მიდია აი ეს ახლა მოდი მამაოს მოვხდი ბოლოს და მატიანაცხადოს მისი ეპისკოპოსი ო ამ ხალხს მეტი სალაპარაკო რო არ ქონდათ და არანაირი დასამუთებული არგუმენტები გამოგვიყვანა ჩვენ მიერ წამოყენებულ არგუმენტებზე დაიწყეს სექტანტურად აკეთიქით სიარული და ბოლოს უკვე ის ბრალდება წამოყენეს რომ თქვენ ამბობთ რომ ქრისტე შთაფით არ მოინახოს. მე დაუსი კითხვა. დამადასტურებლად იმისა რომ სახარებაში რაც ჩვენ ეკლესიაში წესჩვეულებები გვაქვს, ყველაფერი სახარებაში არ წერია. არც პირჯვრის წერა, არც შთაფით ნათლობა. მიუხედავად ამისა, წმინდა მამების მიერ ეკლესიის სწავლებით, კრებების სწავლებით ეს წესჩვეულებები დადგინდა, რასაც ჩვენ ახლა ვასრულებთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს სახარებაში არ დაწერილა. ეს ადამიანები ახლა გავლენ და იტყვიან, რომ ესენი ასწავლიან, რომ შთაფით არ მომატულა ქრისტეო, რაც არის ჩვენს მიმართ ცილცანება და არ გაითვალისწინებთ. კიდე ეს დავამატებ, შეერთებას ვითხოვთ ახლა მაქსიმალურად თავიკავეთ, რაც შემოვლა თავიკავე. ნუ ბოლოში ახო თავიდან თქვენს მშვიდობით დაიწყოთ, ესე დაიწყო ყველაფერი, შეგიძლიათ თავიდან გადბოლოში წამოხდეთ და რადგან შეარია და აი ეს არის სწორედ სექტანტური აზროვნება, სექტანტური მიდგომა, გლიჯავენ, აქიდან ამოგლიჯავენ, იქიდან ამოგლიჯავენ და აი ეს აკოციცებს რაღაცებს და მამა დავითის სიტყვებს კიდე ეს დავამატებ. ყველაფერს ეკლესიაში წვიტავს ჯულის კანონი, კრებებზე მიღებული დადგენილებები, წმინდა მამათა სწავლებები და ბოლოშერი პატარიკები რაც ამათო მოიყვანეთ და რაზეც პასუხი მიიღეს. და ეს ამას ვამბობთ ჩვენ რომ სახარებაში რა წერია ყველაფერი არ წერია. არც ჯვრის წერის საიდუმლო როგორ სრულდება, არც ზეთის კუთხება როგორ არ შესრულდეს ეგ წერია, არც მღვდლადროვა კურთხოთ რა არაროცები წავიკითხოთ, აგარც არ დიაკვნად კურთხება წერია, არაფერი არ წერია. ეს ყველაფერი მამებმა მოგვიტანეს კრებაზე და ჩვენ ამას ვეუბნებით რომ მამო მე ეკითხა რომ საწერია სახარებაში ქრისტე რო შთაფლით მონ ის კი არ თქვა რომ არ მოინათლავო კაცო. სად წერიო? ჩვენ გვინდოდა პასუხი რომ აი მამები ეძახე და ჩვენც ამას ვიმეთ, მამების ნათქოს ვეუბნებით ჩვენ ზუსტად მაგას გეუბნები. და 10 ჯერ წავაკითხე რომ თავზე დასხვა ნათლობათ იტრო, მაინც ვერ გავაგებინე ამ ხალხს და ღმერთს ვაუშველოს და ღმერთს მაატაროს. მან ახლა კიდე გავიმეორებ. მაგათაც უთხარი, ახლაც ვიმეორებ. როდესაც სახარებაში წერი რომ ადამიანს ყველა ცოდვა ეპატება სულიწმინდის გმობის კარტა. სულიწმინდის გმობის რამოდენიმე გამოვლენა. ერთია გინება სულიწმინდის. მეორე სულიწმინდის ერთ-ერთი გამოვლენა არასწორი სარწმუნოების მიმდევრობა, რადგანაც წმინდა წერილი სულიწმინდის მადლით დაიწერა, სულიწმინდის კარნახით დაიწერა და თითოეული წერტილი, თითოეული სიტყვა, მძიმე ასო სულიწმინდის მადლით უნდა დაწერილია და ამის შეცვლა არ შეიძლება. ამიტომ ის ხალხი, ვინც ამას სulis წვალებლებად იწოდებიან, ლათინო პაპისტები, იეჰოვას მოწმეები და პროტესტანტები და ასე შემდეგ. სულიწმინდის გმობის ერთ-ერთი გამოვლინება, როდესაც შენ დედა ეკლესიაში მოქმედ მადლს უარყოფ სულიწმინდისას. როდესაც შენ იძახე რომ მე რო ნათლავ და წაგაკითხეს რომ თავზე დასყვა ნათლობა, იძახე რომ ეს ნათლობა არ არის. როდესაც მე ვაზიერებ და ამას ზიარებას არ ეძახი, როდესაც მღვდლათვა კურთხე და მღვდლათკურთხევას არ ეძახი, არის სულიწმინდის გმობა და სულიწმინდის გმობელებზე წერია სულიწმინდის გმობელი სისხლით ვერ გამოისყიდის თავის დანაშაულს და მარადიულ გენიაში მიდის. ანუ ეს ხალხი სულიწმინდის გმობელები არიან პირდაპირ მნიშვნელობით. უარყოფენ იმ ნათლობას, რასაც მე აღვარ, მე კიდე გეუბნებით, მე შთაფლით ნათლო, მაგრამ არის შემთხვევები ჩვენ ეკლესიაში რაღაცა გამონაკლისები შეიძლება იყოს და თავზე დასხმით ნათლო. ესეც ნათლობა ამას ვიძახე კაცო. ესეც ნათლობა მე თვითონ დასხმითა ვარ მონათლო, იმიტომ რომ დევნულობა იყო, როცა მე მომინათლე. ჩემი ნათლობის დრო, ჩემი ნათლია ვერ შემოვიდა ტაძარში.
იმიტომ რომ ყურება კიდე სხვა არის ეს რაღაცა ამბე. ამიტომ ჩემო ქრისტეს მიერ რო ძმებოთა დებო. აკიდან პირდაპირ ჩას ვინ არის ეკლესია? რასასწავლის ეკლესია? ჩვენ ვეცადეთ დაგვეცო ეკლესია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც რაღაც მომენტში რაღაც ისე გამოგვივიდა ნათქვამი ხეთ ამ შეერთებას ვითხოთ, მაგრამ ანუ ამათმა რა სახეა ჩვენას გასაგები. ღმერთმა უშველა და ღმერთმა სწორგზაზე დააყენოს ესე. და ჩვენ კიდე მადლობა ღმერთს ვამდეთ ეკლესიის წიაღში ვართ. და მადლობა ამ ეკლესიის წიაღში ვართ. და ვიცით რომ აქ არის ერთადერთი მაცხონებელი ძალა. და ვისაც გადარჩენა უნდა. უნდა თქვას სინანული გამოხატოს საკუთარ ცოდვებზე, საკუთარ ცდომილებაზე და დაბრუნდეს ეკლესიის წიაღში. ამით ვამთავრებთ ყველაფერს. მადლობა და ერთხელ თუ რაღაცა არასწორად მომივიდა შენდობას ვიტყვი.